მოგესალმებით Salt Lake City-ს ტაძრის მოედანზე მდებარე საკონფერენციო დარბაზიდან. ეს გახლავთ უკანასკნელ დღეთა წმინდანთა იესო ქრისტეს ეკლესიის 199 ყოველწლიური გენერალური კონფერენციის დილის სესია. გამომსვლელები შეირჩა ეკლესიის მთავარი ხელმძღვანელებისა და მაღალი წოდების პირებისგან. მუსიკას ამ სესიისთვის უზრუნველყოფს ტაბერნაკალური გუნდი ტაძრის მოედნიდან. საჯარო მაუწყებლობას უზრუნველყოფს Bonneville Distribution-ი. წერილობითი თანხმობის გარეშე აკრძალულია ამ მასალების ვიდეოს, ტექსტის ან სხვა სახით გამოყენება. ამ სესიას წარმართავს ეკლესიის პირველი პრეზიდენტობის მეორე მრჩეველი, პრეზიდენტი ჰენრი აირინგი. უკანასკნელ დღეთა წმინდანთა იესო ქრისტეს ეკლესიის 199 ყოველწლიური გენერალური კონფერენციის დილის სესიაზე. პრეზიდენტმა რასელ ნელსონმა, რომელიც თავმჯდომარეობს ამ კონფერენციას, მთხოვა ამ სესიის გაწყობა. ჩვენ მივესალმებით და უზიარებთ სიყვარულს მათ, ვინც რადიოს, ტელევიზიის, ინტერნეტის ან სატელიტური გადაცემის საშუალებით მონაწილეობას იღებენ ამ მოვლენაში. ამ სესიისთვის მუსიკალურ ნომრებს უზრუნველყოფს ტაბერნაკალური გუნდი ტაძრის მოედნიდან, მაკ ველბერგის დირიჟორობით. ორღანთან ბრაიან მათიასი და რიჩარდ ელიოტი. გუნდმა გახსნა დღევანდელი შეკრება ჰიმნით, რა საოცარი და დიდებულია. ახლა კი შეგვისრულებს ჰიმნს მთის მწვერვალზე. ლოცვას აღავლენს უხუცესი ვინსენტ ჰალეკი, რომელიც გუშინ განთავისუფლებულ იქნა 70-იანელთა ქვორუმის წევრობიდან. ახლა გუნდი შეგვისრულებს ბავშვის ლოცვას.
Our dear Heavenly Father, with gratitude in our hearts, we gather this morning to give thee thanks for bringing us together in general conference, to hear the messages that have been given to us all thus far, and to hear from our leaders this morning. We're grateful to be gathered under thy prophet, Russell M. Nelson. Heavenly Father, we pray for thy guidance spirit to be with us this day, so that we may come to understand and know through the messages that will be given our great capacity to do good and to be good, and to reach out to bless the lives of others who are around us. Would thou bless us now as we proceed with the beginning of this conference session, that thy Spirit will abide with us. For these things we pray in the name of thy beloved Son, Jesus Christ. Amen.
ახლა სიამოვნება გველის. მოусმინოთ უხუცეს ჯერიდ გონგს 12 მოციქულთა ქვორუმიდან. შემდეგ მოусმენთ და ქრისტინა ფრანკოს, რომელიც მსახურობს დაწყებითი საზოგადოების გენერალური პრეზიდენტობის მეორე მრჩევლად. ამის შემდეგ სიტყვით მოგმართავს უხუცესი დიტერ უხტდორფი 12 მოციქულთა ქვორუმიდან. ძვირფასო დებო და ძმებო, დაწყებითი საზოგადოების ბავშვი სწავლობს ლოცვას. გმადლობთ A-ასოსთვის, B-ასოსთვის, G-ასოსთვის. ბავშვი აგრძელებს, გმადლობთ X, J, X-ასოებისთვის. ძვირფასო მამაზეციერო, გმადლობთ ციფრებისთვის 1, 2. დაწყებითი საზოგადოების მასწავლებელი წუხს, მაგრამ ელის. ბავშვი ამბობს, გმადლობთ ციფრებისთვის 5, 6. და მადლობა ჩემი დაწყებითი მასწავლებლისთვის. იგი ერთადერთი ადამიანია, რომელმაც დამასრულებინა ლოცვა. მამაზეციერს ესმის ყოველი ბავშვის ლოცვა. უსასრულო სიყვარულით იგი გვიწვევს, ვიწამოთ აღთქმა და მივეკუთვნოთ მას. ეს სამყარო სავსეა მირაჟით, ილუზიით, ფოკუსებით. იმდენი რამ არის თითქოს დროებითი და ზედაპირული. როცა გვერდზე გადავდებთ ნიღბებს, თვალთმაქცობას, ბრბოს მიერ ნაკარნახევ მოსაწონსა თუ დასაწუნს, ჩვენ ვნატრობთ იმაზე მეც ვიდრე სწრაფად წარმავალი, ეფემერული, ან ამასოფლის ეგოისტური ურთიერთობებია. საბედნიეროდ არსებობს გამოსავალი. როცა მივდივართ ღმერთის დიადმცნებამდე, გვიყვარდეს იგი და ჩვენს ირგვლივ მყოფნი აღთქმის თანახმად, ჩვენ ამას ვაკეთებთ არა როგორც ვინმე უცხო ან სტუმარი, არამედ როგორც მისი შვილი სახლში. საუკუნოვანი პარადოქსი კვლავ ჭეშმარიტია. როცა ამასოფლის მეს ვკარგავთ, მივეკუთვნებით რა აღთქმას, ჩვენ პოულობთ ჩვენს მარადიულ მეს. საკუთარი თავის საუკეთესო განსახიერებას, თავისუფალს, ცოცხალს, რეალურს და განსაზღვრავთ ჩვენს ყველაზე მნიშვნელოვან ურთიერთობებს. აღთქმისადმი მიკუთვნება ნიშნავს წმინდა წესჩვეულებების მეშვეობით ერთმანეთთან და ღმერთთან საზეიმო ვალდებულებების აღებას, რითაც მოიწვევს ღვთიურ ძალას ჩვენს ცხოვრებაში. როცა მთლიანად ვეკუთვნით აღთქმას, ჩვენ იმაზე მეტნი ხვდებით, რაც ვართ. აღთქმისადმი მიკუთვნება გვაძლევს ადგილს, სცენარს, შესაძლებლობას. გვებადება ცხოვრებისა და ხსნის რწმენა. ღვთიური აღთქმები ხდება ღვთის მიმართ სიყვარულისა და მისი ჩვენდამი სიყვარულის წყარო. ჩვენს ღმერთს, მამაზეციერს, იმაზე მეტად უყვარვართ და გვიცნობს, ვიდრე ჩვენ გვიყვარს და ვიცნობთ საკუთარ თავს. იესო ქრისტეს რწმენას და პირად ცვლილებას, ანუ მონანიებას, მოაქვს წყალობა, მადლი და მიტევება. ყოველივე ეს კი გვიამებს ტკივილს, მარტოობასა და უსამართლობას, რასაც მიწიერი ცხოვრებისას განვიცდით. არის რა ღმერთი, ჩვენს მამაზეციერს სურს მივიღოთ ღვთის უდიდესი წყვენი, მისი სიხარული, მისი მარადიული სიცოცხლე. ჩვენი ღმერთი არის აღთქმის ღმერთი. მისი ბუნებაა დაიცვას აღთქმა და გამოიჩინოს მოწყალება. მისი აღთქმები გაგრძელდება, სანამ გაგრძელდება ჟამთასვლა, ან იდგება დედამიწა, ან მის ზედაპირზე იქნება ერთი ადამიანი, რომელიც უნდა გადარჩეს. ჩვენ არსებულ გაურკვევლობასა და ეჭვში კი არ უნდა დავეხეტებოდეთ, არამედ უნდა ვხარობდეთ აღთქმის სათუთი ურთიერთობებით, რომლებიც სიკვდილის მარწუხებზე ძლიერია. ღმერთის წესჩვეულებები და აღთქმები უნივერსალურია თავიანთი მოთხოვნილებებით, თუმცა ინდივიდუალურია საშუალებებთან მიმართებაში. ღვთის სამართლიანობის გამო ყოველ ადამიანს ნებისმიერ ასაკში და ნებისმიერ ადგილას შეუძლია ხსნის წესჩვეულებების მიღება. თუმცა ითვალისწინებენ თავისუფალ არჩევანს. პიროვნება შეუძლია გააკეთოს არჩევანი, მიიღოს თუ არა შეთავაზებული წესჩვეულებები. ღვთის წესჩვეულებები უზრუნველყოფს ჩვენთვის გზამკვლევებს მის აღთქმის ბილიკზე. ჩვენ უწოდებთ ღვთის შვილების შინ დასაბრუნებელ გეგმას გამოსყიდვის, ხსნის, ბედნიერების გეგმას. გამოსყიდვა, ხსნა, ცელესტიალური ბედნიერება შესაძლებელია იესო ქრისტეს სრულყოფილი გამოსყიდვის განხორციელების ხარჯზე. ეკუთვნოდე ღმერთს, იაროს სხვებთან ერთად მისი აღთქმის გზაზე, ნიშნავს იყო დალოცვილი აღთქმის
აღთქმისადმი მიკუთვნებით. აღთქმისადმი მიკუთვნება პირველ რიგში ნიშნავს გახადო იესო ქრისტე ცენტრალურ ნაწილად, როგორც ახალი აღთქმის შუამდგომელი. ყველაფერი ჩვენს სასარგებლოდ აეწყობა, როცა ქრისტეში ვიქნებით განწმენდილნი მამის აღთქმაში. ყოველი კარგი, დაპირებული დალოცვა მოდის მასთან, ვინც ერთგულად გაუძლებს ბოლომდე. კურთხეული და ბედნიერი მდგომარეობა მათი, რომლებიც იცავენ ღვთისმცნებებს, ნიშნავს იყო კურთხეული ყველაფერში, ხორციელშიც და სულიერშიც და იყო ღმერთთან, მარადიული ბედნიერების მდგომარეობაში. როცა პატივს ვცემთ ჩვენს აღთქმებს, ზოგჯერ შეიძლება ისეთი შეგრძნება გქონდეს, თითქოს ანგელოზთა გარემოცვაში ვართ და ვიქნებით კიდეც მათთან, ვინც გვიყვარს და გლოცავენ საბურველის ამ მხარეს და მათთან, ვისაც უყვარვართ და საბურველის მეორე მხარეს არიან. არც ისე დიდი ხნის წინ მე და გონგმა საავადმყოფოს პალატაში ვიხილეთ აღთქმისადმი მიკუთვნების საუკეთესო მაგალითი. ახალგაზრდა მამას ძალიან ესაჭიროებოდა თირკმლის გადანერგვა. მისი ოჯახი ტიროდა, მარხულობდა და ლოცულობდა, რომ მას თირკმელი მიეღო. როცა ახალი ამბავი შეიტყვეს სიცოცხლის შემანარჩუნებელი თირკმლის გამოჩენის შესახებ, მამაკაცის მეუღლემ ჩუმად თქვა: იმედია ის ოჯახი კარგადაა. პავლე მოციქულის სიტყვებით რომ ვთქვათ, აღთქმისადმი მიკუთვნება ნიშნავს თქვენთან ერთად ვინ უგეშო ერთმანეთის რწმენით, რომელიც თქვენიც არის და ჩემიც. ცხოვრების გზაზე ჩვენ შეიძლება დავკარგოთ რწმენა ღმერთში, მაგრამ იგი არასდროს არ კარგავს ჩვენში რწმენას. როგორც ყოველთვის, შუქი მის ღურბლზე მუდამ ანთია. იგი გვიწევს მოვიდეთ იმ აღთქმებთან, რომლებითაც მონიშნულია მისი გზა, ან დაუბრუნდეთ მათ. იგი მზადაა გულში ჩაგვიკრას მაშინაც კი, როცა ჩვენ ჯერ კიდევ შორს ვართ. როცა ჩვენი გამოცდილების ორნამენტს, ძირითადად ნახატს ან დამაკავშირებელ წერტილებს უყურებთ რწმენის თვალით, ჩვენ შეგვიძლია ვიხილოთ უფლის წყალობა და გამხნევება, განსაკუთრებით განსაცდელის, წუხარებისა და სირთულეების ჟამს, ისევე როგორც სიხარულში. როგორ ხშირადაც არ უნდა წავბორძიგდეთ ან დავეცეთ, თუ ვაგრძელებთ უფლისკენ სიარულს, იგი ნაბიჯ-ნაბიჯ დაგვეხმარება. მეორე, მორმონის წიგნი არის მტკიცებულება, რომელიც შეგვიძლია გვეჭიროს აღთქმისადმი მიკუთვნების ხელით. მორმონის წიგნი არის ღვთისშვილების შეკრების დაპირებული იარაღი, რომელიც ნაწინასწარმეტყველებია როგორც ახალი აღთქმა. როცა დამოუკიდებლად ან სხვებთან ერთად ვკითხულობთ მორმონის წიგნს, ჩუმად თუ ხმამაღლა, ჩვენ შეგვიძლია ვკითხოთ ღმერთს, გულწრფელად, ნამდვილი მოწადინებითა და ქრისტესში რწმენით და მივიღოთ სულიწმინდის ძალით იმის დასტური, რომ მორმონის წიგნი ჭეშმარიტია. ეს მოიცავს იმის დასტურსაც, რომ იესო ქრისტე არის ჩვენი მხსნელი, ჯოზეფ სმითი აღდგენის წინასწარმეტყველი და რომ უფლის ეკლესია ატარებს უფლის სახელს, უკანასკნელ დღეთა წმინდანთა იესო ქრისტეს ეკლესია. მორმონის წიგნი გესაუბრებათ თქვენ, ლეხის შვილებო, წინასწარმეტყველთა ძენო, ძველი და ახალი აღთქმის ენით. თქვენმა წინაპრებმა მიიღეს აღთქმის დაპირება, რომ თქვენ, მათი შთამომავლები, ამოიცნობდით ხმას მორმონის წიგნიდან ისე თითქოს მტვრიდან. ხმა, რომელიც გესმით კითხვის დროს, მოწმობს, რომ თქვენ ხართ აღთქმის შვილები და იესო ქრისტე არის თქვენი წყემსი კეთილი. ალმას სიტყვებით რომ ვთქვათ, მორმონის წიგნი გვიწევს ყოველ ჩვენგანს დავდოთ აღთქმა უფალთან, რომ ვემსახურებით მას და დავიცავთ მის მცნებებს, რათა მან უფრო უხვად გადმოღვაროს თავისი სული ჩვენზეთ. როცა გვსურს უკეთესობისკენ შევიცვალოთ, როგორც ეს ერთმა ადამიანმა თქვა, აღარ ვიგრძნოთ თავი უბედურად და ვიხაროთ ჩვენი ბედნიერებით. ჩვენ ვიხსნებით მითითებების, დახმარებისა და ძალის მისაღებად. აღთქმის მეშვეობით შეგვიძლია ვეკუთვნოდეთ ღმერთს და ერთგული მოწამეების თემს და მივიღოთ ქრისტეს სწავლებაში დაპირებული დალოცვები, თანაც ახლა. აღდგენილი მღვდლობის უფლებამოსილება უფლის ყოველი შვილის დასალოცად გახლავთ აღთქმისადმი მიკუთვნების მესამე განზომილება. ამ ჟამთა წყობაში იოანე ნათლისმცემელი და წინასწარმეტყველი პეტრე, იაკობი და იოანე მოგველინნენ უფლის მღვდლობის აღსადგენად, როგორც ღვთის დიდებული მაცნეები. ღმერთის მღვდლობა და მისი წესჩვეულებები ატკბობს მიწიერ ურთიერთობებს დედამიწაზე და შესაძლებელს ხდის აღთქმის ურთიერთობების ჩაბეჭდვას ზეცაში.
მღვდლობა სიტყვის სრული მნიშვნელობით გლოცავს აკვნიდან სამარემდე, დაწყებული ახალშობილის სახელის მიცემით, დამთავრებული საფლავის მიწვრით. მღვდლობის კურთხევა გკურნავს, გვანუგეშებს, გმოწყვრავს. მამა შვილზე იყო გაბრაზებული, სანამ არ აკურთხა იგი მღვდლობის კურთხევით და არ იგრძნო მიტევების სიყვარული. ძვირფასი ახალგაზრდა ქალი, რომელიც ოჯახში ერთადერთი წევრი იყო, არ იყო დარწმუნებული ღმერთის სიყვარულში, სანამ არ მიიღო მღვდლობის შთამაგონებელი კურთხევა. მთელს მსოფლიოში კეთილშობილი პატრიარქები სულიერად ემზადებიან პატრიარქის კურთხევის მისაცემად. როცა პატრიარქი თავზე ხელს დაგასხამთ, იგი გრძნობს და გამოხატავს ღვთის სიყვარულს თქვენს მიმართ. იგი აცხადებს თქვენს მემკვიდრეობას ისრაელის სახლში. იგი მიგითითებთ უფლის კურთხევებზე. პატრიარქის ყურადღებიანმა მეუღლემ ერთხელ მითხრა, როგორ იწვევს ოჯახთან ერთად სულიწმინდას იმ დღეებში, როცა მათი პაპა აძლევს პატრიარქის კურთხევებს. და ბოლოს, აღთმისადმი მიკუთვნების კურთხევები მოდის, როცა მივყვებით უფლის წინასწარმეტყველს და ვტკბებით აღთქმის მიხედვით ცხოვრებით, ქორწინების ჩათვლით. აღთქმული ქორწინება ხდება წმინდა და მარადიული, როცა ყოველდღიურად საკუთარ თავზე წინ ვაყენებთ ოჯახისა და მეუღლის ბედნიერებას. როცა მე ხდება ჩვენ ერთად ვიზრდებით. ჩვენ ერთად ბერდებით. ჩვენ ერთად ვახალგაზრდავდებით. როცა ცხოვრების განმავლობაში ერთმანეთს ვლოცავთ საკუთარი თავის დავიწყებით, ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენი იმედები და სიხარული ხდება წმინდა დროსა და მარადისობაში. თუმცა სიტუაციები განსხვავდება, როცა ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რაც შეგვიძლია, თანაც საუკეთესოდ და გულწრფელად ვთხოვთ და ვეძიებთ უფლის დახმარებას, უფალი წინ მიგვიწვის სული წმინდით, თავისი დროითა და წესით. ქორწინების აღთქმა კრავს რა ერთობლივი არჩევანით ორ სულს, გვახსენებს ღმერთისა და ჩვენს პატივისცემას თავისუფალი არჩევანის მიმართ და უფლის დახმარების კურთხევას, როცა მას ორმხრივად ვეძიებთ. აღთქმისადმი მიკუთვნების ნაყოფი თაობებიდან თაობაზე იგრძნობა ჩვენს სახლებში და გულებში. ნება მომეცით მოგიყვეთ მაგალითები. როცა მე და გონგს ერთმანეთი შეგვიყვარდა და ვფიქრობდით დაქორწინებას, მე მივიღე ცოდნა თავისუფალი არჩევანისა და გადაწყვეტილებების შესახებ. დროთა განმავლობაში ჩვენ ორ სხვადასხვა ქვეყანაში, ორ სხვადასხვა კონტინენტზე ვცხოვრობდით. აი რატომ შემიძლია თამამად თქვა, რომ საერთაშორისო ურთიერთობების პროფესორი გავხდი. როცა მე დავსვი შეკითხვა, მამაზე ციერო, სუზანი უნდა შევირთო ცოლად, მე სიმშვიდე ვიგრძენი, მაგრამ ეს მოხდა მას შემდეგ, რაც ვისწავლე ჭეშმარიტი ზრახვით ლოცვა. მამაზე ციერო, მე მიყვარს სუზანი და მინდა ცოლად შევირთო იგი. პირობას ვდებ, რომ ვიქნები საუკეთესო ქმარი და მამა. როცა მოქმედებდი და საუკეთესო გადაწყვეტილებებს ვიღებდი, ყველაზე ძლიერი სულიერი დასტურები მაშინ მეძლეოდა. ახლა გონგისა და ლინცის Family Search-ი თავისი ოჯახური ხით, ისტორიებითა და ფოტოებით გვეხმარება კონტაქტების აღმოჩენაში და ერთმანეთთან დაკავშირებაში. და ყოველივე ეს არის თაობების აღთქმისადმი მიკუთვნების შედეგი. ჩვენი აზრით, პატივცემულ წინაპრებს შორის არიან დიდი ბებია მარია ელისაბედი ბლაუერი, რომელსაც ერთ დღეში სამა მამაკაცმა სთხოვა ხელი. მან მოგვიანებით სთხოვა მეუღლეს სადღვებელაზე პედალი მიემაგრებინა, რათა მას ერთდროულად შეძლებოდა კარაქის ამოყვანა და ქსოვა. დიდი პაპა ლოი კუეიჩარი, რომელმაც ზურგით ატარა შვილები, ვირზე კი საოჯახო მწირი ნივთები, როცა ჰავაის დიდ კუნძულზე ლავის მინდვრები გამოიარეს. ჩარების ოჯახის შემართებისა და მსხვერპლის გამო ჩვენი ოჯახი დღეს კურთხევებს ითვლის. ბებია მერი ალის პაუელ ლინცი 5 მწირეწლოვანი შვილის დედა იყო, როცა რამდენიმე დღის განმავლობაში მიყოლებით გარდაიცვალნენ ჯერ მისი მეუღლე, შემდეგ კი უფროსი ვაჟი. 47 წლის ქვრივი ბებია ზრდიდა შვილებს ადგილობრივი ხელმძღვანელებისა და წევრების სიყვარულის დახმარებით. ამ მრავალი წლის განმავლობაში ბებია პირდებოდა უფალს, რომ თუ იგი დაეხმარებოდა, ის არასოდეს არ იწუწუნებდა. უფალი დაეხმარა მას. ბებია არასოდეს არ წუწუნებდა. დებოდა ძმებო,
სულიწმინდა მოწმობს, რომ ყოველივე სიკეთისა და მარადიulis შუაგული გახლავთ ღმერთის, ჩვენი მარადიული მამის, ასევე მისი ძის, იესო ქრისტესი და მისი გამოსყიდვის რეალობა. ჩვენი უფალი იესო ქრისტე არის ახალი აღთქმის ჩვენი შუამდგომი. მორმონის წიგნის აღთქმული მიზანია დამოწმება იესო ქრისტეს შესახებ. ფიცითა და აღთქმით ღვთის აღდგენილი სამღვდელოების უფლებამოსილების დანიშნულება დალოცოს ღვთის ყოველი შვილი, აღთქმული ქორწინების, სხვადასხვა ოჯახური თაობებისა და ცალკეული პირების კურთხევით. ჩვენი მხსნელი აცხადებს, მე ვარ ალფა და ომეგა, ქრისტე, უფალი. დიახ, მე ვარ ის, დასაწყისი და დასასრული, სამყაროს გამომსყიდველი. არის რა ჩვენთან დასაბამიდან, იგი არის ჩვენთან და იქნება დასასრულამდე, აღთქმისადმი მიკუთვნების სისრულეში. მე ამას მოწმობ იესო ქრისტეს წმინდა სახელით. ამინ. ერთ-ერთი ჩემი საყვარელი საბავშვო სიმღერა იწყება ამ სიტყვებით. მე ვეკუთვნი უკანასკნელ დღეთა წმინდანთა იესო ქრისტეს ეკლესიას. მე ვიცი ვინ ვარ. მე ვიცი ღმერთის გეგმა. მე მას მიუყვები რწმენით. მე მწამს მხსნელი იესო ქრისტე. რა უბრალოდ და მშვენიერი ჭეშმარიტების განაცხადია, რომელიც გვწამს. ჩვენ, როგორც უკანასკნელ დღეთა წმინდანთა იესო ქრისტეს ეკლესიის წევრებმა, ვიცით ვინც ვართ. ჩვენ ვიცით, რომ ღმერთი არის ჩვენი სულთა მამა. ჩვენ ვართ მისი შვილები და მას ვუყვარვართ. ჩვენ მასთან ზეცაში ვცხოვრობდით, სანამ მოვევლინეთ დედამიწას. ჩვენ ვიცით ღმერთის გეგმა. ჩვენ იქ მასთან ერთად ვიმყოფებოდით, როდესაც მან ეს გეგმა წარადგინა. ჩვენი მამა ზეციერის მიზანი, საქმე და დიდება იმაშია, რომ ყოველი ჩვენგანისთვის უზრუნველყოს თავისი კურთხევებით ტკბობა. მან გვიბოძა სრულყოფილი გეგმა თავისი მიზნის შესასრულებლად. ჩვენ გავიზიარეთ და მივიღეთ ეს ბედნიერების გეგმა, გამოსყიდვა და ხსნა სანამ მოვევლინებოდით დედამიწას. ღვთის გეგმის ცენტრალური ნაწილია იესო ქრისტე. იესო ქრისტემ გამოსყიდვის მეშვეობით აღასრულა თავისი მამის მიზანი და ყოველი ჩვენგანისთვის გახადა შესაძლებელი დავტკბეთ უკვდავებითა და ამაღლებით. სატანა, ანუ ეშმაკი, ღვთის გეგმის მტერია და ასე იყო დასაბამიდან. თავისუფალი არჩევანი, ანუ არჩევანის საშუალება არის ღმერთის ერთ-ერთი უდიდესი წღვენი თავისი შვილებისთვის. ჩვენ უნდა ავირჩიოთ, მივყვეთ იესო ქრისტეს თუ სატანას. ეს არის ის მარტივი ჭეშმარიტება, რომელიც შეგვიძლია სხვებს გავუზიაროთ. მოდით მოგიყვებით იმ პერიოდის შესახებ, როცა დედაჩემმა ასეთი მარტივი ჭეშმარიტება გაუზიარა სხვებს უბრალო საუბარში, როცა იგრძნო ამის საშუალება. მრავალი წლის წინ დედაჩემს ძმასთან ერთად არგენტინაში ბრუნდებოდა. დედას ფრენა არასოდეს არ უყვარდა. ამიტომ მან სთხოვა ერთ-ერთ ჩემს ვაჟს სიმშვიდისა და უსაფრთხოების კურთხევა მიეცა მისთვის. ჩემმა ვაჟმა იგრძნო, რომ ბებიასთვის განსაკუთრებული მითითება უნდა მიეცა სულიწმინდისგან, რათა შეძლებოდა მრავალი ადამიანის გულის შეხება და გაძლიერება, ვისაც სახარების გაგების სურვილი ჰქონდა. სოლთ-ლეიკის აეროპორტში დედას და ჩემს ძმას შეხვდათ 7 წლის გოგონა, რომელიც ოჯახთან ერთად ბრუნდებოდა სათხილამურო კურორტიდან. მისმა მშობლებმა შენიშნეს, რომ გოგონა დიდხანს საუბრობდა დედაჩემთან და ჩემს ძმასთან და გადაწყვიტეს ჩართულიყვნენ საუბარში. მათ თავი წარადგინეს, როგორც ედუარდო, მარია სუზანამ და გია და პოლი. ამ ოჯახებს შორის ბუნებრივი თბილი კავშირი დამყარდა. ორივე ოჯახს უხაროდა, რომ ბუენოს-აირესის რეისით ერთად იმგზავრებდნენ არგენტინაში. საუბრის გაგრძელებისას დედამ შენიშნა, რომ ოჯახს არასოდეს არ სმენოდა იესო ქრისტეს აღდგენილი ეკლესიის შესახებ. ერთ-ერთი პირველი შეკითხვა, რომელიც სუზანამ დასვა, იყო მომიყევით იმ ლამაზ მუზეუმზე, რომლის თავზეც ოქროს ქანდაკება დგას.
დედაჩემმა აუხსნა, რომ ის ლამაზი შენობა მუზეუმი კი არა, უფლის ტაძარი იყო, სადაც ჩვენ ღმერთთან აღთქმებს ვხდებთ, რათა შევძლოთ მასთან დაბრუნება და ცხოვრება, როცა ამის დრო დადგება. სუზანა გამოუტყდა დედაჩემს, რომ სოლთ ლეიქში წასვლამდე იგი ლოცულობდა, რათა რამეს გაეძლიერებინა მისი სული. ფრენის დროს დედაჩემმა გაუზიარა უბრალო, თუმცა ძლიერი დამოწმება სახარებაზე და მოუწოდა სუზანას. მოეძებნა თავის მშობლიურ ქალაქში მისიონერები. სუზანამ ჰკითხა დედაჩემს, როგორ ვიპოვე მათ? დედამ უპასუხა, შეუმჩნევლები არ დაგრჩებიან. ეს ან ორი ახალგაზრდა მამაკაცი იქნება თეთრი პერანგებითა და ჰალსტუხებით, ან ორი ახალგაზრდა სასიამოვნოდ ჩაცმული ქალი და მათ ყოველთვის უკეთიათ სამკერდე ნიშნები მათი სახელებითა და წარწერით. უკანასკნელ დღეთა წმინდანთა იესო ქრისტეს ეკლესია. ოჯახებმა ტელეფონის ნომრები გაცვალეს და ერთმანეთს ბუენოს-აირესის აეროპორტში დაემშვიდობდნენ. სუზანამ, რომელიც შემდგომ ჩვენი კარგი მეგობარი გახდა, ბევრჯერ მითხრა, რომ ძალიან არ უნდოდა აეროპორტში დედაჩემთან დაშორება. მან თქვა, დედა შენი ანათებდა. მე ვერ აგიხსნი, მაგრამ მის ირგვლივ სინათლე იყო, რომელთანაც განშორება არ მინდოდა. როგორც კი სუზანა მშობლიურ ქალაქში დაბრუნდა, იგი ქალიშვილთან, გიადასთან ერთად სუზანას დედასთან გაემგზავრა ამ გამოცდილების გასაზიარებლად. დედა მისგან რამდენიმე ქუჩის იქით ცხოვრობდა. როცა ისინი მანქანით მიდიოდნენ, სუზანამ ორი ახალგაზრდა მამაკაცი დაინახა, რომლებიც ჩაცმულები იყვნენ ისე, როგორც დედაჩემმა აღწერა. მან მანქანა შუა ქუჩაში გააჩერა, გადმოვიდა და ჰკითხა ამ ორ ახალგაზრდას. თქვენ შემთხვევით იესო ქრისტეს ეკლესიიდან ხომ არ ხართ? მათ უპასუხეს, დიახ. მისიონერები? კითხა მან. ორივემ უპასუხა, კი. შემდეგ მან უთხრა, დასხედით მანქანაში, თქვენ ჩემთან მოდიხართ, გაკვეთილი უნდა ჩამიტაროთ. ორი თვის შემდეგ მარია სუზანა მოინათლა. მისი ქალიშვილი გიადა ასევე მოინათლა, როცა 9 წლის გახდა. ჩვენ ახლაც ვმუშაობთ ედუარდოსთან და მიუხედავად ყველაფრისა, მაინც გვიყვარს იგი. იმ დროიდან სუზანა გახდა ერთ-ერთი საუკეთესო მისიონერი, რომელიც ოდესმე მინახავს. იგი მოსიას შვილებს ჰგავს, მას მრავალი სული მოჰყავს ქრისტესთან. ერთ-ერთ ჩვენ საუბარში მე ვკითხე მას, რა საიდუმლო გაქვს ამისთანა, როგორ უზიარებს სხვებს სახარებას. მან მიპასუხა, ძალიან უბრალოდ, ყოველ დღე სახლიდან გასვლამდე მე ვლოცულობ მამაზე ციერისადმი და ვთხოვ მას, მიმიყვანოს იმასთან, ვისაც ცხოვრებაში სახარება სჭირდება. მე ზოგჯერ თან მორმონის წიგნი მიმაქვს, ან დასარიგებელი ფურცლები მისიონერებისაგან. და როცა საუბარს ვიწყებ ვინმესთან, უბრალოდ ვეკითხები, სმენია მას თუ არა რამე ეკლესიის შესახებ. სუზანამ ასევე თქვა, ზოგჯერ უბრალოდ გაღიმებული ვდგავარ, როცა მატარებელს ველოდები. ერთხელ მამაკაცმა შემომხედა და მკითხა, რატომ გეღიმებათ? მან ცოტა გამაკვირვა. მე ვუპასუხე, მეღიმება, რადგან ბედნიერი ვარ. შემდეგ მან თქვა, და რა გიხარიათ ასე ძალიან? მე მივუგე, უკანასკნელ დღეთა წმინდათა იესო ქრისტეს ეკლესიის წევრი ვარ და ეს მახარებს. გსმენიათ რამე ამის შესახებ? როცა მან თქვა არა, დედამ ბარათი მისცა და დაპატიჟა საკვირაო წირვაზე. მომავალ კვირას დედა მას კარებში მიეგება. პრეზიდენტი დანიელ ოუქსი გვასწავლიდა, არსებობს 3 რამ, რისი გაკეთებაც შეუძლია ყოველ წევრს სახარების გაზიარების მიზნით. პირველი, ჩვენ შეგვიძლია ყველამ ვილოცოთ, გვქონდეს სურვილი დავეხმაროთ ხსნის საქმის ამ მნიშვნელოვანი ნაწილის შესრულებაში. მეორე, ჩვენ შეგვიძლია დავიცვათ მცნებები. ერთგულ წევრებთან ყოველთვის იქნება მხსნელის სული, რათა წინ გაუძღვეს, როცა ისინი ეძიებენ. მიიღონ მონაწილეობა იესო ქრისტეს აღდგენილი სახარების გაზიარების დიად საქმეში. მესამე, ჩვენ შეგვიძლია ვილოცოთ შთაგონებისთვის, რათა გავიგოთ, ჩვენ რისი გაკეთება შეგვიძლია. იმისთვის, რომ სხვებს გავუზიაროთ სახარება და ვილოცოთ იმის ვალდებულებით, რომ ვიმოქმედებთ მიღებული შთაგონების მიხედვით. დებო და ძმებო, ბავშვებო, ახალგაზრდებო, შეგვიძლია დავემსგავსოთ ჩემს მეგობარ სუზანას და სხვებს გავუზიაროთ სახარება. შეგვიძლია მოვიწვიოთ მეგობარი, რომელიც ჩვენი მრწამსის არ არის. მოვიდეს ჩვენთან ეკლესიაში კვირას. ან იქნებ მორმონის წიგნი ვაჩუქოთ ნათესავს ან მეგობარს.
შეგვიძლია დავეხმაროთ სხვებს, იპოვონ წინაპრები Family Search-ის საიტზე. ან გავუზიაროთ მათ, რა ვისწავლეთ ამ კვირის განმავლობაში, როცა ვსწავლობდით პროგრამას. მოდი, მომყევი მე. შეგვიძლია უფრო დავემსგავსოთ იესო ქრისტეს და გავუზიაროთ სხვებს ის, რასაც მოაქვს სიხარული ჩვენს ცხოვრებაში. ყველა ამ კითხვაზე პასუხია კი. ჩვენ ეს შეგვიძლია. წმინდა წერილში ვკითხულობთ, რომ იესო ქრისტეს ეკლესიის წევრები გამოაგზავნეს, რათა იშრომონ უფლის ვენახში ადამიანთა სულების გადასარჩენად. ხსნის ეს საქმე მოიცავს წევრთა მისიონერულ სამუშაოს, მოქცეულების დაკავებას, ნაკლებად აქტიური წევრების გააქტიურებას, სატაძრო და ოჯახური ისტორიის საქმესა და სახარების სწავლებას. ძვირფასო მეგობრებო, უფალს ვჭირდებით ისრაელის შესაკრებად. მოძღვრება და აღთქმებში მან თქვა: არ იფიქრო წინასწარ იმაზე, რა სიტყვი. მაგრამ გამუდმებით დაიუნჯეთ გონებაში სიცოცხლის სიტყვები და მიეცემა საჭირო დროს ყოველ ადამიანს ის, რაც მას სჭირდება. და ამის გარდა კიდევ დაგვპირდა. და თუ ასე იქნება, თქვენ იშრომებთ მთელი თქვენი დღეები იმისთვის, რომ მონანიება შთააგონოთ ამ ხალხს და მოიყვანოთ მხოლოდ ერთი სული ჩემთან. როგორი დიდი იქნება თქვენი ბედნიერება მასთან, მამა ჩემის სასუფეველში. და ახლა, როდესაც ჩემთან მოიყვანთ ერთ სულს მამა ჩემის სასუფეველში, თქვენი ნეტარება იქნება დიდი. და რამხელა იქნება თქვენი ბედნიერება, თუ მრავალ სულს მოიყვანთ ჩემთან. ის საბავშვო სიმღერა, რომლითაც დავიწყე, თავდება ასეთი ღრმა მტკიცებულებით. მე მწამს მხსნელი იესო ქრისტე. მე მის სახელს პატივს ვცემ. მე გავაკეთებ იმას, რაც სწორია. მე მივყვები მის ნათელს. მის ჭეშმარიტებას განვაცხადებ. მე ვმოწმობ, რომ ეს სიტყვები ჭეშმარიტია და რომ ჩვენ გვყავს მოსიყვარულე მამა ზეცაში, რომელიც გველის. მივუბრუნდეთ მას, რათა დალოცოს ჩვენი და ჩვენს ირგვლივ მყოფთა ცხოვრება. და ყველას გვქონდეს ჩვენი დებისა და ძმების ქრისტესთან მოყვანის სურვილი. მე ვლოცულობ ამაზედ, იესო ქრისტეს სახელით. ამინ. Thank you, Sister Franco Elogang. Thank you, choir. Thank you, President Nelson, First Presidency, for already a wonderful General Conference week and weekend. მრავალი წლის წინ დაწერილი ერთ-ერთი საბავშვო საყვარელი ფანტასტიკური რომანი ასე იწყება: მიწაში, ორმოში ცხოვრობდა ჰობიტი. ბილბო ბაგინსის ამბავი მოგვითხრობს ყველაზე ჩვეულებრივი, არაფრით გამორჩეული ჰობიტის შესახებ, რომელსაც მიეცა ყველაზე შესანიშნავი შესაძლებლობა, თავგადასავალი და დიდი ჯილდოს დაპირება. პრობლემა იმაშია, რომ თავმოყვარე ჰობიტების უმეტესობას არ აინტერესებს თავგადასავლები. მათი ცხოვრება კომფორტზეა აგებული. ისინი სიამოვნებას იღებენ დღეში 6 რადიკვებით, ატარებენ დღეებს ბაღებში, სტუმრებს უყვებიან ზღაპრებს, ღერიან, უგრავენ მუსიკალურ ინსტრუმენტებზე და ტკბებიან ცხოვრებით. თუმცა, როცა ბილბოს წარუდგენენ დიდი თავგადასავლის პერსპექტივას, მას ეს გულში ჩაუვარდება. მას ესმის, რომ მოგზაურობისას სირთულეები ელის. ხიფათიც კი, იმის შანსიც კი არის, რომ იგი ვეღარ დაბრუნდება. მაგრამ მაინც თავგადასავლის ძახილი მას გულის სიღრმეში ჩასწვდა. ასე რომ, ეს არაფრით გამორჩეული ჰობიტი ტოვებს კომფორტს და დგება დიდი თავგადასავლისკენ მიმავალ გზაზე, რომელსაც იქით და აქეთ მოატარებს. ალბათ, ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ ეს ამბავი პოულობს გამოძახილს ამდენი ჩვენგანის გულში არის ის, რომ იგი ჩვენს გვეხება. ძალიან დიდი ხნის წინ, ჩვენს დაბადებამდეც კი, საუკუნეებში დამალულ დროში და ნისლით დაბურულ მეხსიერებაში, ჩვენს მოგვიწვიეს დაგვეწყო თავგადასავალი. იგი ღმერთმა მამაზე ციერმა შემოგთავაზა.
ამ თავგადასავალში მონაწილეობის მიღება ნიშნავდა, რომ უნდა დაგვეტოვებინა მასთან უშუალო ყოფნაში არსებული კომფორტი და უსაფრთხოება. ეს იმას ნიშნავდა, რომ უნდა მოვსულიყავით დედამიწაზე სამოგზაუროდ, სადაც დაგხვდებოდა უცნობი ხიფათი და ცირთულეები. ჩვენ ვიცოდით, რომ ეს არ იქნებოდა ადვილი. მაგრამ იმავდროულად ვიცოდით, რომ მივიღებდით ძვირფას საგანძურს ფიზიკური სხეულის ჩათვლით და გამოვცდიდით მიწიერი ცხოვრების დიდ სიხარულსა და მწუხარებას. ჩვენ ვისწავლიდით მისწრაფებას, ძიებასა და ბრძოლას. ჩვენ თავად აღმოვაჩენდით ჭეშმარიტებას ღმერთისა და საკუთარი თავის შესახებ. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცოდით, რომ გზა და გზა მრავალ შეცდომას დაუშვებდით, მაგრამ ჩვენ ასევე დაპირება გქონდა. იესო ქრისტეს დიდი მსხვერპლის გამო ჩვენ შეგვეძლო განწმენდილიყავით შეწოდებებისგან. გაგვეწმინდა და დაგვეხვეწა სული და ერთ დღეს აღსდგებოდით და შევუერთდებოდით საყვარელ ადამიანებს. ჩვენ გავიგეთ, რაოდენ ვუყვარვართ ღმერთს. მან მოგცა სიცოცხლე და მას სურს მივახციოთ წარმატებებს. ასე რომ, მან მოგვიმზადა მხსნელი. მიუხედავად ამისა, ჩვენმა ზეციურმა მამამ თქვა, რათა შეძლოთ საკუთარი არჩევანის გაკეთება, რამე თუ იგი მოგეცათ. ალბათ მიწიერ თავგადასავალს თან ახლდა ისეთი რამ, რაც აღელვებდა და აშინებდა კიდეც ღვთისშვილებს, რადგან ჩვენი სულიერი დებისა და ძმების დიდმა ნაწილმა უარი თქვა ამაზე. მიწიერი არჩევანის ძღვენითა და ძალით ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ის პოტენციალი, რასაც ვისწავლიდით და რანიც საბოლოო ჯამში გავხდებოდით, ღირდა გასარისკად. ასე რომ, ღმერთის და მისი საყვარელი ძის ნდობით ჩვენ მივიღეთ ეს გამოწვევა. პირადად მე მივიღე, ასევე თქვენც. ჩვენ დავთანხმდით იმას, რომ პირველყოფილი მდგომარეობის უსაფრთხოებას დავთმობდით და დავიწყებდით ჩვენს დიდ თავგადასავალს სახელით იქით და აქეთ. და მაინც მიწიერი ცხოვრება ყურადღებას გვიფანტავს, ხომ ასეა? ჩვენ ვკარგავთ დიადი ძიების ხედვას, ვირჩევთ რა კომფორტსა და იოლ გზებს ზრდისა და წინსვლის ნაცვლად. და მაინც რჩება რაღაც, რასაც ვერ უარყოფთ, რაც გულში ღრმად გვიდევს და ილტვის უფრო მაღალი და კეთილშობილი მიზნისკენ. ეს ლტოლვა არის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რის გამოც ადამიანებს იესო ქრისტეს სახარება იზიდავს. აღდგენილი სახარება გარკვეულწილად არის თავგადასავლისკენ განახლებული მოწოდება, რომელიც ამდენი ხნის წინ მივიღეთ. მხსნელი გვიწევს ყოველ დღე, გადავდოთ გვერდზე კომფორტი და უსაფრთხოება და შევუერთდეთ მას მოწაფეობის გზაზე. ამ გზაზე მრავალი მოსახვევია. არის ასევე ბორცვები, მინდვრები და შემოვლითი გზები. გადატანითი მნიშვნელობით რომ ვთქვათ, შეიძლება ობობები, ტროლები და ურჩხულებიც კი დაგხვდნენ. მაგრამ თუ თქვენ დარჩით ბილიკზე და გწამთ ღმერთი, თქვენ საბოლოო ჯამში იპოვით თქვენს დიდებულ საბოლოო დანიშნულებამდე მიმავალ და შინ დასაბრუნებელ გზას. აბა, როგორ უნდა დაიწყოთ? საკმაოდ ადვილია. პირველ რიგში უნდა გააკეთოთ არჩევანი, გაუხსნათ გული ღმერთს. ყოველდღე ეცადეთ იპოვოთ უფალი. ისწავლეთ მისი სიყვარული. შემდეგ კი ნება მიეცით ამ სიყვარულს, შთა გაგონოთ, რათა ისწავლოთ, გაიგოთ და მიყვეთ უფლის სწავლებას. იესო ქრისტეს აღდგენილი სახარება გვეძლევა ისე უბრალოდ, რომ იგი ბავშვებისთვისაც გასაგებია. თუმცა, იესო ქრისტეს სახარება პასუხობს ცხოვრების ყველაზე რთულ კითხვებს ისეთი სიღრმითა და ისე ამომძურავად, რომ მთელი ცხოვრებაც რომ მოვანდომოთ მის შესწავლას და ვიფიქროთ მასზე. ჩვენ მხოლოდ მის მცირედ ნაწილს თუ ჩავწდებით. თუ ამ მოგზაურობაში მონაწილეობაზე ყოფმანობთ იმის გამო,
რომ საკუთარ შესაძლებლობებში გეპარებათ ეჭვი, გაიხსენეთ, რომ მოწაფეობა არ ნიშნავს სრულყოფილად საქმის შესრულებას. საკმარისია გამიზნულად აკეთო საქმე. თქვენი არჩევანი გაცილებით მეც მეტყველებს იმაზეთ, რანი ხართ, ვიდრე თქვენი შესაძლებლობები. მაშინაც კი, როცა დაეცით, შეგიძლიათ გააკეთოთ არჩევანი. არ დაყაროთ ფარხვალი და პირიქით. აღმოაჩინოთ თქვენში სიმამაცე, დადგეთ ფეხზე და წინიაროთ. ეს არის მოგზაურობის დიდი გამოცდა. ღმერთმა იცის, რომ თქვენ სრულყოფილნი არ ხართ, რომ ხშირად დამარცხდებით. ღმერთს თანაბრად უყვარხართ მაშინ, როცა წვალობთ და მაშინ, როცა ზეიმობთ. როგორც მოსიყვარულე მშობელს, მას უბრალოდ სურს, რომ თქვენ გამიზნულად აგრძელებდეთ მცდელობებს. მოწაფეობა პიანინოზე დაკვრის სწავლას გავს. თავდაპირველად ალბათ, მხოლოდ ძნელად საცნობ ჩინური ჩხირების შესრულებას თუ შეძლებ. მაგრამ თუ გააგრძელებთ ვარჯიშს, მარტივი მელოდიები, რომლებსაც დღეს ძლივს უკრავთ, გადაიქცევა საოცარ სონატად, რაფსოდიად და კონცერტად. იქნება ეს დღე ამ ცხოვრებაში არ დადგეს, მაგრამ მოვა ეს დრო. ღმერთი ერთადერთ რამეს გთხოვთ. არ შეწყვიტოთ ცდილობები. იმ გზას, რომელიც აირჩიეთ, ახასიათებს რაღაც საინტერესო, პარადოქსულიც კი. ამ გზაზე წინსვლის ერთადერთი ხერხია სხვების წინსვლაში დახმარება. დაეხმაროს სხვებს, აი, ჭეშმარიტი მოწაფეობის გზა. რწმენა, იმედი, სიყვარული, თანახმობა და სახურება გვაყალიბებს როგორც მოწაფეებს. თქვენი მცდელობებით დაეხმაროთ გაჭირვებაში და ტანჯვაში მყოფთ. თქვენი ბუნება იწრთობა და იწმინდება. თქვენი სული დიდდება და თქვენ უფრო მაღლდებით. მაგრამ ეს სიყვარული ვერ მოვა, თუ კი სანაცვლოდ საფასურსელით. ეს არ არის იმ ტიპის მსახურება, რომელიც მოელის აღიარებას, პირფერობას ან სარგებელს. იესო ქრისტეს ჭეშმარიტ მოწაფეებს უყვართ ღმერთი და მისი შვილები ყოველგვარი ანგარების გარეშე. ჩვენ გვიყვარს ისინიც, ვინც გულს გვტკენენ, ან ვისაც ჩვენ არ მოვწონვართ. ისინიც კი, ვინც დაგვრცინიან, შეურაცხყოფას ან ტკივილს გვაყენებენ. როცა გულებს ქრისტეს წმინდა სიყვარულით აივსებთ, არ დაგრჩებათ ადგილი წყრომის, განკითხვისა და სხვების შერცხვენისთვის. თქვენ იცავთ ღვთის მცნებებს უფლისადმი სიყვარულის გამო. და ამ პროცესში ნელ-ნელა უფრო და უფრო ემსგავსებით ქრისტეს აზრებში და საქმეში. და განა არსებობს ამაზე დიდი თავგადასავალი. მესამე რამ, რისი დახვეწაც გსურს ამ მოგზაურობისას არის საკუთარ თავზე ქრისტეს სახელის აღება. ჩვენ არ უნდა გვწვენოდეს იმის, რომ ვართ იესო ქრისტეს ეკლესიის წევრები. ჩვენ არ ვმალავთ რწმენას, ჩვენ არ ვმარხავთ მას. პირიქით, ჩვენ ჩვეულებრივად, ბუნებრივად ვსაუბრობთ სხვებთან ჩვენი მოგზაურობის შესახებ. ზუსტად ასე იქცევიან მეგობრები. ისინი საუბრობენ იმაზე, რაც მათთვის ფასეულია, იმაზე, რაც გულში აქვთ და მათთვის მნიშვნელოვანია. თქვენც ამას უნდა აკეთებდეთ. მოუყევით ადამიანებს თქვენი ისტორიები და გამოცდილება, როგორც უკანასკნელ დღეთა წმინდანთა იესო ქრისტეს ეკლესიის წევრმა. ზოგჯერ ადამიანებს გაეცინებათ, ზოგჯერ აეტირებათ. ზოგჯერ მონაყოლი დაეხმარება ადამიანს მოწმინებით, გამძლეობით, მამაცად იცხოვროს, კიდევ ერთი საათი, კიდევ ერთი დღე და ცოტათი მაინც კიდევ მიუახლოვდეს ღმერთს. გაუზიარეთ თქვენი გამოცდილება პირისპირ, სოციქსელებში, ჯგუფებში, ყველგან. ერთ-ერთი ბოლო რამ, რაც ქრისტემ დაუბარა მოწაფეებს, იყო ის, რომ უნდა შემოევლოთ მსოფლიო და გაეზიარებინათ აღმდგარი ქრისტეს ამბავი. დღეს ჩვენც
სიხარულით ვიღებთ ამ დავალებას. რა დიდებული გზავნილი უნდა გავაზიაროთ. იესო ქრისტეს გამო ყოველი ქალი, მამაკაცი და ბავშვი შეძლებს უსაფრთხოდ შინ ზეციურ სახლში დაბრუნებას და იქ იარსებებს დიდებასა და სიმართლეში. კიდევ უფრო მეტი კარგი ამბები გვაქვს გასაზიარებელი. ღმერთი ჩვენს დროშიც გამოეცხადა ადამიანს. მინდა შეგახსენოთ, რომ ღმერთს არ სჭირდება აღდგენილი სახარებისა და იესო ქრისტეს ეკლესიის რეკლამა. მას უბრალოდ არ უნდა, რომ მას ჭურჭელ ქვეშ მალავდეთ. და თუ ადამიანები გადაწყვეტენ, რომ ეკლესია მათთვის არ არის, ეს მათი გადაწყვეტილებაა. ეს არ ნიშნავს თქვენს მარცხს. თქვენ ისევ კეთილად უნდა მოექცეთ მათ. ეს არც იმას გამორიცხავს, რომ კვლავ უნდა მოიპატიჟოთ ისინი. ჩვეულებრივი სოციალური კონტრაქტებისა და გაბედული თანაგრძნობით სავსე მოწაფეობა შორის განსხვავება მოწვევაა. ჩვენ გვიყვარს და პატივს ვცემთ ღვთის ყოველ შვილს, მიუხედავად მათი თანამდებობის, რასის, რელიგიის ან ცხოვრებისეული გადაწყვეტილებებისა. ჩვენ ჩვენი მხრიდან ვიტყოდით, მოდით და ნახეთ. თქვენთვის აღმოაჩინეთ, როგორი ჯილდოს მომტანი და გამაკეთილშობილებელია მოწაფეობის გზა. ჩვენ ვიწევთ ადამიანებს, მოვიდნენ და დაგვეხმარონ, შეცვალონ ეს სამყარო უკეთესობისკენ. და ჩვენც ვამბობთ, მოდით და დარჩით. ჩვენ თქვენი დები და ძმები ვართ. ჩვენ სრულყოფილნი არ ვართ. ჩვენ გვწამს ღმერთი და ვიცავთ მის მცნებებს. შემოგვიერთდით და თქვენი დახმარებით ჩვენ იმაზე უკეთესნი გავხდებით, რაც ვიყავით. და ამ პროცესში თქვენც უკეთესობისკენ შეიცვლებით. მოდით და ერთად გადავეშვათ ამ თავგადასავალში. როცა ჩვენმა მეგობარმა ბილბო ბაგინსმა იგრძნო, რომ მას თავგადასავლის სული უხმობდა, მან გადაწყვიტა კარგად გამოეძინა. გულიანად ესაუზმა და მაშინვე დაეწყო ეს თავგადასავალი. როცა ბილბომ გაიღვიძა, მან დაინახა, რომ სახლი არეული იყო და იგი კინაღამ გადაერთო ჩაფიქრებული კეთილშობილების გეგმის განხორციელებიდან. მაგრამ მისი მეგობარი გენდალფი მოვიდა და ჰკითხა, როდის აპირებ მოსვლას? იმისთვის, რომ დაეწიოს მეგობრებს, ბილბომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რა მოიმოქმედოს. ასე რომ ძალიან ჩვეულებრივი, არაფრით გამორჩეული ჰობიტი აღმოაჩენს, რომ გამოვარდა კარებიდან და ისე სწრაფად დაადგა თავგადასავლების გზას, რომ დაავიწყდა ქუდი, ჯოხი და ცხვირსახოცი. მას სამხარიც კი არ დაუმთავრებია. იქნება ეს ყოველი ჩვენგანისთვის გაკვეთილია. თუ ჩემში ან თქვენში ათუხტუხთა თავგადასავლის სურვილი, გავუზიაროთ სხვებს და თავად ვიცხოვროთ იმის მიხედვით, რაც მოგვიმზადა მამაძეციერმა დიდი ხნის წინ. მე გარწმუნეთ, რომ დღეს არის ის დღე, როცა უნდა მივყვეთ ღვთის ძესა და მხსნელს მის მსახურებისა და მოწაფეობის გზაზე. შეიძლება მთელი ცხოვრება ველოდოთ იმ მომენტს, როცა ყველაფერი სრულყოფილად დაეწყობა. ახლა არის იმის დრო, რომ სრულად ავიღოთ საკუთარ თავზე ვალდებულება, ვეძიოთ ღმერთი, გავუწიოთ სხვებს მზრუნველობა და გავუზიაროთ მათ ჩვენი გამოცდილება. უკან მოიტოვეთ ქუდი, ჯოხი, ცხვირსახოცი და არეული სახლი. თქვენ, ვინც უკვე მიაბიჯებთ ამ გზაზე, იქონიეთ გამბედაობა, თანაგრძნობა, დაჯერებულობა და ასე გააგრძელეთ. თქვენ, ვინც გადახვედით ამ გზიდან, გთხოვთ დაბრუნდეთ, შემოგვიერთდეთ, გაგვაძლიეროთ. და მათ, ვისაც ჯერ არ დაგიწყიათ, რასელით? თუ გინდათ გამოსცადოთ ამ დიადი სულიერი მოგზაურობის საოცრებები, გადადგით ნაბიჯი თქვენი საკუთარი დიდი თავგადასავლისკენ. გაესაუბრეთ მისიონერებს. გაესაუბრეთ თქვენს უკანასკნელ დღეთა წმინდან მეგობრებს. ესაუბრეთ მათ ამ შესანიშნავი საქმისა და საოცრების შესახებ. დროა დავიწყოთ. თუ გრძნობთ, რომ თქვენს ცხოვრებას შეიძლება ჰქონდეს მეტი აზრი, უფრო ამაღლებული მიზანი, უფრო ძლიერი ოჯახური კავშირი და მეტი სიახლოვე ღმერთთან, გთხოვთ, შემოგვიერთდით. თუ ეძიებთ თემს, რომელიც მუშაობს იმაზე, რომ საკუთარი თავის საუკეთესო თვისებები გამოამჟღავნოს, დაეხმაროს გაჭირვებულებს და გააუმჯობესოს ეს სამყარო,
შემოგვიერთდით. Join with us. Come მოდით და ნახეთ, რას ნიშნავს ეს საოცარი, შესანიშნავი და თავგადასავლებით სავსე მოგზაურობა. along the way. გზაზე სიარულისას საკუთარ თავს აღმოაჩენთ. You will discover. თქვენ აღმოაჩენთ აზრს, You will თქვენ აღმოაჩენთ ღმერთს. You will discover. თქვენ აღმოაჩენთ ცხოვრებაში ყველაზე სათავგადასავლო და დიდებულ მოგზაურობას. Of this I testify. მე ამაზე ვმოწმობ ხსნელისა და გამომსყიდველის იესო ქრისტეს სახელით. Christ. Amen. ამინ. ახლა დარბაზი გუნდთან ერთად შეასრულებს ჰიმნს მასწავლე ნათელში სიარული. ახლა გველის სიამოვნება. მოусმინოთ უხუცეს უოლტერ გონსალეს 70-იანელთა ქორუმიდან. შემდეგი გამომსვლელი იქნება უხუცესი გარი სტივენსონი 12 მოციქულთა ქორუმიდან. This is the 189th Semi-Annual General Conference of The Church of Jesus Christ of Latter-day Saints. დაახლოებით 2000 წლის წინ მხსნელი ჩამოვიდა მთიდან მას შემდეგ, რაც ასწავლა ნეტარების მცნებები და სახარების სხვა პრინციპები. სიარულისას მას მიუახლოვდა კეთროვანი. კაცმა გამოხატა პატივისცემა და მოგრძალება იესოს მიმართ. მუხლი მოიყარა, ელოდა მისგან ტანჯვისგან გათავისუფლებას. მისი თხოვნა უბრალო იყო. უფალო, თუ გინდა, შეძლებ ჩემს განწმენდას. მხსნელმა ხელი გაუწოდა, შეეხო მას და თქვა, განიწმინდე. აქედან გამომდინარე ვხედავთ, რომ მხსნელს ყოველთვის სურს ჩვენი დალოცვა. ზოგი დალოცვა მაშინვე მოდის ჩვენთან. ზოგს მეტი დრო სჭირდება და ზოგი შეიძლება ამ ცხოვრებაში ვერც მოგვესროს, მაგრამ დალოცვა თავის დროზე მოვა. ჩვენს კეთროვნის მსგავსად შეგვიძლია ვიპოვოთ ძალა და ნუგეში ამ ცხოვრებაში, თუ მივიღებთ მის ნებას და გვეცოდინება, რომ მას სურს ჩვენი დალოცვა. ჩვენ შეგვიძლია ვიპოვოთ ძალა იმისთვის, რომ წინ აღვდგეთ ყველა სირთულეს, ნებისმიერ ცდუნებას, ასევე გავერკვიოთ ჩვენს ვითარებაში და ბოლომდე გაუძლოთ მას.
რა თქმა უნდა, ცხოვრების ყველაზე მძიმე მომენტში ხსნელის ძალა გაღრმავდა, როცა მან უთხრა მამას, იყოს ნება შენი. კეთროვანის ეს თხოვნა არ იყო თამაში ან მოთხოვნა. მისი სიტყვები გვიმხელს მორჩილებას, დიდი მოლოდინით, მაგრამ ამავდროულად გულწრფელი სურვილით აღსრულდეს ხსნელის ნება. ეს არის განწყობის ის მაგალითი, რომლითაც ჩვენ უნდა მივიდეთ ქრისტესთან. ჩვენ უნდა მივიდეთ ქრისტესთან იმ რწმენით, რომ მას აწდა მარადის ჩვენთვის საუკეთესო სურს ამ ცხოვრებაშიც და მარადილშიც. მას აქვს მარადისობის ხედვა, რომელიც ჩვენ არ გვაქვს. ჩვენ უნდა მოვიდეთ ქრისტესთან გულწრფელი სურვილით, რომ ჩვენი ნება შთაინთქმება მამის ნებაში, როგორც ეს ქრისტეს შემთხვევაში იყო. ეს მოგვამზადებს მარადიული ცხოვრებისათვის. ძალიან ძნელია წარმოიდგინო იესოსთან მისული კეთროვნის ფიზიკური და ემოციური ტანჯვა. კეთრი აზიანებს ნერვებს, კანს და იწვევს ფიზიკურ დეფორმაციასა და ხეიბრობას. ამას გარდა საზოგადოებაში ჩნდებოდა სტიგმა კეთრის მიმართ. კეთროვანს უნდა მიეტოვებინა საყვარელი ადამიანები და საზოგადოებისგან უნდა განცალკევებულიყო. კეთროვნები ითვლებოდნენ ფიზიკურად და სულიერად უწმინდურებად. ამ მიზეზის გამო მოსეს კანონი მოითხოვდა, რომ კეთროვნებს დახეული ტანსაცმელით სმოდათ და სიარულისას უნდა დაეძახათ უწმინდური. დაავადებულნი და ყველასგან მოძულებულნი კეთროვნები ამთავრებდნენ სიცოცხლეს მიტოვებულ სახლებში ან აკლდამებში. ძნელი არ არის წარმოიდგინო, რომ კეთროვანი, რომელიც ხსნელს მიუახლოვდა, გულგატეხილი იყო. შეიძლება ჩვენც ასე თუ ისე გულგატეხილობას ვგრძნობთ, ჩვენი ქმედებებისა თუ სხვა ადამიანების გამო, იმ პირობების გამო, რომელთა მართვა შეგვიძლია ან არ შეგვიძლია. ასეთ მომენტებში ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ნება უფალს ჩავაბაროთ. რამდენიმე წლის წინ ჩემმა მეუღლემ, მეორე ნახევარმა, ჩემმა საუკეთესო ნაწილმა, ზულმა, ერთ-ერთი ჩვენი შვილის ქორწილამდე 2 კვირით ადრე ცუდი ამბავი შეიტყო. მას პაროდიდულ ჯირკვალზე კისტა ჰქონდა, რომელიც სწრაფად იზრდებოდა. სახე უსივდებოდა, რის გამოც მისთვის სასწრაფოდ რთული ოპერაცია უნდა ჩაეტარებინათ. მას გონებაში უამრავი აზრი უტრიალებდა, რაც მძიმედ დააწვა გულზე. სიმსივნე ავთვისებიანი ხომ არ არის? როგორც არ იმართებოდა გამოჯამთელების პროცესი. სახე პარალიზებული ხომ არ დარჩებოდა? რამდენად ძლიერი იქნებოდა ტკივილი? სახეზე სამუდამოდ ხომ არ დარჩებოდა იარა? სიმსივნე ხელმეორედ ხო არ გაიზრდებოდა? შეძლებდა ჩვენი ვაჟის ქორწილში ყოფნას. როცა იგი საოპერაციოში იწვა, გულგატეხილი იყო. იმ მნიშვნელოვან მომენტში სული წმინდამ ჩასჩურჩულა, რომ მას უფლის ნება უნდა მიეღო. ამის შემდეგ მან გადაწყვიტა მიენდოს ღმერთს. მას ძლიერი შეგრძნება ჰქონდა იმისა, რომ შედეგის მიუხედავად უფლის ნება მისთვის საუკეთესო რამ იქნება. მალე იგი ოპერაციისთვის დააძინეს. მოგვიანებით მან პოეტურად დაწერა დღიურში. საოპერაციო მაგიდაზე მე ქედი მოვიხარე შენ წინაშე, შენს ნებას მივენდე და დამეწინა. მე ვიცოდი, რომ შემეძლო შენი ნდობა, რადგან შენგან ვერაფერი ცუდი ვერ მოვიდოდა. მან მამისადმი საკუთარი ნების დამორჩილებით იპოვა ძალა და ნუგეში. იმ დღეს ღმერთმა იგი დიდად დალოცა. რა ვითარებაშიც არ უნდა ვიყოთ, ჩვენ შეგვიძლია გამოვამჟღავნოთ რწმენა, რათა ქრისტესთან მოვიდეთ და ვიპოვოთ ღმერთი, რომელსაც ვენდობით. როგორც ერთ-ერთმა ჩემმა შვილმა გაბრიელმა დაწერა ერთხელ, წინასწარმეტყველის სიტყვებით რომ ვიმსჯელოთ, ღმერთის სახე მზეზე კაშკაშაა და მისი თმა თოვლზე თეთრია. მისი ხმა კი ჩქარი მდინარესავით ღრიალებს და მასთან შედარებით ადამიანი არაფერია. როცა ვიაზრებ, რომ მეც არაფერი ვარ, ვითრგუნები და მხოლოდ მაშინ ხელების ცეცებით პოულობ გზას ღმერთისკენ, რომელსაც ვენდობი და მხოლოდ მაშინ აღმოვაჩენ ღმერთს, რომელსაც ვენდობი. ღმერთი, რომელსაც ვენდობით, აძლიერებს ჩვენს იმედს. ჩვენ შეგვიძლია ვენდოთ მას, რადგან მას ვუყვარვართ და ყოველ ვითარებაში ჩვენთვის საუკეთესო სურს. კეთროვანი მიუახლოვდა უფალს იმედის ძალის გამო.
ამა სოფელმა ვერ გადაუწყვიტა პრობლემა, ნუგეშიც კი ვერ მისცა. ასე რომ ხსნელის უბრალო შეხება მისი მარადიული სულისთვის მოფერების მსგავსი იქნებოდა. მხოლოდ თუ წარმოვიდგენთ, რა ღრმა გრძნობები უნდა ქონოდა კეთროვანს ხსნელის შეხების გამო. განსაკუთრებით მაშინ, როცა გაიგონა სიტყვები განიწმინდე. როგორც ეს ამბავი გადმოგცემს, მყისვე განიწმინდა იგი. ჩვენ შეგვიძლია ვიგრძნოთ ხსნელის მოსიყვარულე მკურნალი ხელი. რა სიხარულს, იმედსა და მადლიერებას ვიღებთ სულში იმის ცოდნით, რომ მას სურს დაგვეხმაროს განწმენდაში. როცა ჩვენ ქრისტესთან მივალთ, ღმერთი მოვა ჩვენს გადასარჩენად. იქნება ეს განკურნება თუ ძალის მიცემა ნებისმიერი სიტუაციის გასამკლავებლად. ნებისმიერ შემთხვევაში, მისი ნების მიღება და არა ჩვენის, დაგვეხმარება გავერკვიოთ შექმნილ ვითარებაში. ვერაფერი ცუდი ვერ მოვა უფლისგან. მან იცის რა არის ჩვენთვის უკეთესი. შეიძლება მან იმ წუთსავე ვერ მოგვაშოროს ტვირთი. ზოგჯერ მას შეუძლია შეგვიმსუბუქოს ტვირთი, როგორც ეს მოხდა ალმასა და მისი ხალხის შემთხვევაში. საბოლოო ჯამში აღთქმების გამო ტვირთი შემსუბუქდება. ამ ცხოვრებაში ან წმინდა აღდგომის დროს. უფლის ნების მიღების გულსფელი სურვილი ჩვენი მხსნელის ღვთაებრივი ბუნების გააზრებასთან ერთად დაგვეხმარება ისეთი რწმენის განვითარებაში, როგორიც კეთროვანმა აჩვენა, რათა განწმენდილიყო. იესო ქრისტე არის სიყვარულის, იმედის, განკურნების ღმერთი. ღმერთი, რომელსაც სურს ჩვენი დალოცვა და განწმენდაში დახმარება. ზუსტად ეს სურდა მას, სანამ დედამიწას მოევლინებოდა. როცა თავისი ნებით მოისურვა ჩვენი გადარჩენა, თუ კი შევწოდავდით. ეს სურდა მას გეცამანიის ბაღში, როცა არაადამიანური ტკივილი განიცადა ცოდვების დასაფარი აგონიის დროს. ეს სურს მას ახლა, როცა ევედრება ჩვენთვის მამაზე ციერს. აი რატომ გვიხმობს მისი ხმა აქამდე. მოდით ჩემთან, ყოველნო მაშვალნო და ტვირთ მძიმენო და მე მოგასვენებთ თქვენ. მას შეუძლია ჩვენი განკურნება და ამაღლება, რადგან მას აქვს ამის შესაძლებლობა. მან თავის თავზე აიღო სხეულისა და სულის ყოველგვარი ტკივილი, რათა მისი შიგნეული აღსილიყო მოწყალებით და შეძლებოდა ჩვენი დახმარება, განკურნება და ამაღლება. აბინადაის მიერ ნათქვამი ესაიას სიტყვები ამას ლამაზად და გრძნობით გადმოსცემს. მან იტვირთა ჩვენი მწუხარება და ზიდა ჩვენი დარდი. ის ჩვენი შეცოდებებისთვის იყო დაჭრილი, ჩვენი ურჯულოებისთვის დალეწილი. მას დააწვა სასჯელი ჩვენი მშვიდობისთვის და მისი ჭრილობებით ჩვენ განვიკურნეთ. იგივე კონცეფცია გადმოცემული ამ პოემაში. ო ნაზარეველო დურგალო, ეს გული დაიმსხვრა და ვეღარ გამთელდება. ეს ცხოვრება თითქმის სიკვდილამდე განადგურდა. შეგიძლია მათი შეკეთება, დურგალო. და მისი კეთილი ხელით. მისი ცხოვრება ჩაქსოვილია ჩვენს დანგრეულ ცხოვრებაში და კვლავ ავღორძინდებით ყოველივე განახლდება. დამსხვრეული გულის სუბსტანცია, სურვილი, ამბიცია, იმედი და რწმენა მოგყავს სრულყოფილებაში, ო ნაზარეველო დურგალო. თუ გრძნობთ, რომ რამენაირად არ ხართ სუფთა, თუ უიმედოდ გრძნობთ თავს, იცოდეთ, რომ შეგიძლიათ განიწმინდოთ. უკეთ იგრძნოთ თავი, რადგან უფალს უყვარხართ. წამდეთ, რომ ვერაფერი ცუდი ვერ მოვა უფლისგან. რადგან იგი ყოველივეზე ქვემოთ დაეშვა, იგი შესაძლებელს ხდის ყოველივე, რაც ჩვენს ცხოვრებაში დაზიანდა, აღდგეს, რათა შეურიგდეთ ღმერთს. მისი მეშვეობით ყველაფერი მოგვარდება, დედამიწაზეც და ზეცაშიც და უფლის ჯვარზე დაღვრილი სისხლის გამო. მშვიდობა დამყარდება. მოდით მივიდეთ ქრისტესთან და გადავდგათ ყველა ამისათვის საჭირო ნაბიჯი. და როცა ასე მოვიქცევით, დაევქონდეს ისეთი განწყობა, როცა შევძლებთ თქვათ: უფალო,
თუ გინდა, შეძლებ ჩემს განწმენდას. თუ ასე მოვიქცევით, ჩვენ შეიძლება მივიღოთ მოძღვრის სამკურნალო შეხება და ამასთან მისი ტკბილი ხმის ექო. განიწმინდე. მხსნელი არის ღმერთი, რომელსაც შეიძლება ვენდოთ. იგი არის ქრისტე, ზედცხებული, წმინდა მესია, რომელზედაც ვმოწმობ მისი წმინდა სახელით, თავად იესო ქრისტეს სახელით. ამინ. დღეს მოგმართავთ რჩევით ყველას, განსაკუთრებით კი ახალგაზრდა თაობას, დაწყებითი საზოგადოების ბავშვებს, ახალგაზრდა ქალებსა და მამაკაცებს. თქვენ ძალიან უყვარხართ უფლის თანამედროვე წინასწარმეტყველს პრეზიდენტ რასელ ნელსონს. იმდენად, რომ მან შარშან მრავალ თქვენგანს მიმართა განსაკუთრებული გადაცემის მეშვეობით და დაარქვა მას ისრაელის იმედი. ჩვენ ხშირად გვესმის, რომ პრეზიდენტი ნელსონი ზუსტად ასე მოგმართავთ. ისრაელის იმედი. იესო ქრისტეს ეკლესიის ახალგაზრდა თაობა და მომავალი. ჩემო ახალგაზრდა მეგობრებო, მინდა დავიწყო ორი ჭეშმარიტი ამბის გაზიარებით. წლების წინ სამსახურიდან სახლში მოვედი და დავინახე, რომ ყველგან თეთრი საღებავის შხეფები იყო ძირს, ავტოფარეხის კარებზე და წითელი აგურის სახლის კედლებზე. უფრო ყურადღებით დავათვალიერე ის ადგილები და დავადგინე, რომ საღებავი ჯერ კიდევ სველი იყო. საღებავის კვალი უკანა ეზოსკენ მიდიოდა. ასე რომ მე მას გავყევი. იქ აღმოვაჩინე ჩემი 5 წლის ვაჟი, რომელიც ჩვენს ძაღლს მილოს დასდევდა ფუნჯით ხელში. ჩვენი ლამაზი შავი ლაბრადორი ნახევრად თეთრად იყო შეღებილი. რას აკეთებ? კითხე ინტერესით. ჩემი შვილი გაჩერდა, შემომხედა, გახედა ძაღლს, შეხედა ფუნჯს, რომლიდანაც თეთრი საღებავი წვეთავდა და თქვა: მე უბრალოდ მინდა, რომ მილო იმ ძაღლს დაემსგავსოს ფილმიდან. ხომ იცი, 101 დალმატინელი. მე მიყვარდა ჩვენი ძაღლი. ჩემი აზრით იგი სრულყოფილი იყო, მაგრამ ჩემი შვილი სხვა აზრის იყო. მე მიყვარდა ჩვენი ძაღლი. ჩემი აზრით იგი სრულყოფილი იყო, მაგრამ ჩემი შვილი სხვა აზრის იყო. მეორე ამბავი ეხება დიდ ბიძია გროვერს, რომელიც ქალაქიდან მოშორებით სოფელში ცხოვრობდა. ბიძია გროვერი ძალიან მობერდა. ჩვენ ვფიქრეთ, რომ ჩვენს ვაჟებს უნდა გაეცნო იგი, სანამ ცოცხალი იყო. ასე რომ, ერთ დღეს ჩვენ გრძელ მოგზაურობაში გავემგზავრეთ მისი მოგზალებული სახლისკენ. ჩვენ ერთად დავსხედით, გავაცანით ჩვენი შვილები. ცოტა ხნის შემდეგ ჩვენმა შვილებმა ორმა პატარა ბიჭუნამ, ალბათ 5 და 6 წლის იყვნენ მაშინ, მოინდომეს გარეთ თამაში. ბიძია გროვერი დაიხარა და სახე ბავშვების სახესთან მიიდანა. მისი სახე იმდენად უცხო და ნაოჭებიანი იყო, რომ ბავშვებს ცოტათი შეეშინდათ. მან სერიოზულად უთხრა მათ: ფრთხილად იქ ბევრი სკუნსია. როცა ეს გავიგონეთ, მე და ლესა შევწუხდით. გვეშინოდა, რომ სკუნსი მათ თავის სითხეს შეასხამდა. მალე ბავშვები გარეთ გავიდნენ სათამაშოდ, ჩვენ კი საუბარი გავაგრძელეთ. მოგვიანებით, როცა მანქანაში ჩავსხედით, ვკითხე ბავშვებს: სკუნსი ნახეთ? ერთ-ერთმა მიპასუხა: არა, სკუნსები არ გვინახავს, თუმცა შავი ზოლიანი კნუტი ვნახეთ. ეს უმანკო ბავშვებთან დაკავშირებული ამბები, სადაც ისინი რაიმეს აღმოაჩენენ ცხოვრებისა და რეალობის შესახებ, ალბათ ყოველ ჩვენგანს ღიმილს მოგვრის, მაგრამ ამით უფრო ღრმა კონცეფცია გადმოიცემა. პირველ მოთხრობაში ჩვენს პატარა ვაჟს ჰყავდა ლამაზი ძაღლი. მიუხედავად ამისა, მან აიღო საღებავი და ფუნჯით ხელში გადაწყვიტა შეექმნა თავისი წარმოსახვის რეალობა. მეორე ამბავში ბიჭებს არც კი წარმოედგინათ, რა არასასიამოვნო სიურპრიზი ელოდათ, იქ რომ წყვილ დახვედროდათ. და რადგან სათანადოდ ვერ აფასებდნენ იმას, რის წინაშეც შესაძლოა აღმოჩენილიყვნენ, სავარაუდოდ ამას ცუდი შედეგი მოჰყვებოდა. ეს არის ამბები მცდარი იდენტიფიცირების შესახებ, ანუ როცა რეალობას სხვაგვარად აღიქვამ. ორივე შემთხვევაში შედეგი მინიმალურად არასასიამოვნო იყო. მიუხედავად ამისა, მრავალი ადამიანი დღეს იმავე საკითხების წინაშე დგება, თუმცა გაცილებით დიდი მასშტაბით. ისინი ან რეალურად ვერ ხედავენ სიტუაციას, ან სიმართლის გამო არიან უკმაყოფილონი და
ცდილობენ მოარგონ იგი სასურველს. დღეს გარკვეული ძალები გამიზნულად იბრძვიან იმაზე, რომ ჩამოგვაშორონ მარადისობას და უცვლელ სიმართლეს. ეს ტყუილები გაცილებით უარესია იმ უმანკომცდარ იდენტიფიკაციაზე და მათ ხშირად აქვთ სერიოზული და არა მინიმალური შედეგები. სატანა, ტყუილების მამა, დიდი მატყუარა. დაგოაეჭვებს სიტუაციის რეალობაში, ან ისე მოახდენს, რომ უგულებელ ყოფთ მარადილ ჭეშმარიტებას, ან გადავიყვანთ მას რაიმეში, რაც უფრო სასიამოვნოა ჩვენთვის. იგი ღმერთის წმინდანებს ებრძვის და მან ათასობით წლები დახარჯა გათვლებზე და წრთნაზე, როგორ დაარწმუნოს ღვთის ყველა შვილი იმაში, რომ სიკეთე ბოროტებაა, ბოროტება კი სიკეთე. მან ისეთი რეპუტაცია შეიქმნა, რომ აჯერებს მიწიერ ადამიანებს, რომ სკუნსები უბრალოდ კნუტები არიან, ლაბრადორები კი საღებავის დახმარებით დალმატინელებად გადაიქცევიან. მოდით იგივე პრინციპი ვიპოვოთ წმინდა წერილში, როცა უფლის წინასწარმეტყველი მოსე იმავე საკითხის წინაშე დადგა. მოსე აიტაცეს მაღალ მთაზე და მან იხილა ღმერთი პირისპირ და ესაუბრა მას. ღმერთმა ასწავლა მოსეს მარადიული იდენტურობა. მოსე იყო მიწიერი და არასრულყოფილი, მაგრამ ღმერთმა გვასწავლა, რომ მოსე ჩემი მხოლოდ ჩობილის დარი იყო. ჩემი მხოლოდ ჩობილი კი ხსნელი იქნება. მოსემ თავის საოცარ ხილვაში იხილა ღმერთი და ისწავლა რაღაც მნიშვნელოვანი საკუთარი თავის შესახებ. მოკვდავიც კი იგი ღვთის შვილი იყო. ყურადღებით მოусმინეთ, რა მოხდა ამ სასწაული ხილვის შემდეგ. და იყო ასე, რომ სატანა მოვიდა მის საცდუნებლად და ამბობდა: მოსე, ძე კაცისა, თაყვანი მეცი. მოსემ მამაცურად უპასუხა: ვინ ხარ? აჰა, ვარ ძე ღვთისა, მისი მხოლოდ ჩობილის დარი. და სად არის შენი დიდება, რომ თაყვანი გცე? ანუ სხვაგვარად, მოსემ თქვა: ვერ მომატყუებ, რადგან ვიცი ვინ ხარ. ღვთის ხატად და მსგავსად შექმნილი ვარ. შენ კი არ გაქვს მისი ნათელი და დიდება. ასე რომ, რატომ უნდა გცე თაყვანი? ან წამოვეგო შენს ტყუილს. მიაქციეთ ყურადღება მოსეს შემდგომ პასუხებს. იგი აცხადებს: მომშორდი სატანა. ნუ მატყუე. უამრავი რამ შეიძლება ვისწავლოთ მოსეს ძლიერი პასუხებიდან მაცდური მოწინააღმდეგისთვის. მეგიწევთ ამგვარადვე უპასუხოთ, როცა ცდუნების წინაშე დგებით. უბრძანეთ თქვენი სულის მტერს. მომშორდი, შენ არ გაქვს დიდება. ნუ მაცდუნებ და ნუ მატყუებ. რადგან ვიცი ვინ ვარ და ყოველთვის მივმართავ ჩემს ღმერთს დახმარებისთვის. თუმცა მოწინააღმდეგე არც თუ ისე ადვილად იშორებს მცდელობას მოგვატყუოს და დაგვაკნინოს. და მოსეს შემთხვევაშიც ასე იყო, რადგან სურდა მას დაევიწყებინა, ვინ იყო იგი მარადისობაში. და ბავშვივით ისტერიკაში ჩავარდა და დაიყვირა სატანამ ხმამაღლა და მიწაზე დაენარცხა და უბრძანებდა: მე ვარ მხოლოდ ჩობილი, მე მეცი თაყვანი. მოდით გავიმეოროთ. გაიგონეთ რა თქვა მან: მე ვარ მხოლოდ ჩობილი, თაყვანი მეცი მე. იმ დიდმა სატყუარამ ეფექტურად თქვა: ნუ ღელავ, არ გავნებ. არ ვარ სკუნსი, უბრალოდ უწყინარი შავთეთრი კნუტი ვარ. მოსემ შეძახა ღმერთს და მიიღო მისი ღვთიური ძალა. მიუხედავად იმისა, რომ მოწინააღმდეგე აკანკალდა და დედამიწა შეინჯღრა, მოსე არ დანებდა. მისი ხმა გარკვევი ჟღერდა: მომშორდი სატანა. განაცხადა მან, რადგან მხოლოდ ერთ ღმერთს ვცემ თაყვანს და იგი არის დიდების ღმერთი. ბოლოს იგი მოშორდა მოსეს გარემოცვიდან. მას შემდეგ, რაც უფალი გამოჩნდა და დალოცა მოსე მისი მორჩილებისთვის, უფალმა თქვა: კურთხეული ხარ მოსე, შენ მრავალ წყლებზე ძლიერი გახდები. და შენთან ვარ, შენი დღეების ბოლომდე. მოსეს მიერ მოწინააღმდეგისთვის გაწეული წინააღმდეგობა არის ცოცხალი მაგალითი ყოველი ჩვენგანისთვის. განურჩევლად იმისა, ცხოვრების რა ეტაპზე ვიმყოფებით. ეს არის ძლიერი გზავნილი პირადად თქვენთვის. იცოდეთ, რა მოიმოქმედოთ, როცა იგი ცდილობს თქვენს მოტყუებას. რადგან თქვენ
მოსეს მსგავსად დალოცვილნი ხართ ზეციური დახმარების ძღვენით. როგორ იპოვით ამ ზეციურ დახმარებას მოსეს მსგავსად და არ მოტყუდებით და არ გახდებით ცდუნებულნი? ღვთიური დახმარების აშკარა არხის არსებობა დამტკიცდა ამ წყობაში თავად უფლის მიერ, როცა მან განაცხადა, რადგან მე უფალმა ვიცი რა უბედურებები დაატყდა თავს დედამიწაზე მცხოვრებთ, მოუხმე ჩემს მსახურს ჯოზეფ სმით უმცროს და ვესაუბრე მას ზეციდან და მივეცი მას მცნებები. უფრო მარტივად რომ ვთქვათ, უფალმა, რომელმაც იცის ყველაფერი დასაბამიდან ბოლომდე, იცის ჩვენი დღევანდელი უნიკალური სირთულეების შესახებ, ასე რომ მან უზრუნველყო სირთულეების და ცდუნებების გამკლავების გზა, რომელთაგან მრავალი მოგვევლინა როგორც მოწინააღმდეგის გავლენისა და მისი შემოტევების პირადი შედეგები. ეს უბრალო გზაა. ღმერთი თავისი მსახურების მეშვეობით გვესაუბრება ჩვენ, მის შვილებს და გვაძლევს მცნებებს. ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ამ მუხლების პერიფრაზი და ვთქვათ, მე უფალმა მოუხმე ჩემს მსახურს პრეზიდენტ რასელ ნელსონს და ვესაუბრე მას ზეციდან და მივეცი მცნებები. ხომ დიდებული ჭეშმარიტებაა? მე საზეიმოდ ვმოწმობ, რომ უფალი ნამდვილად ესაუბრა ჯოზეფ სმითს ზეციდან და ყველაფერი დაიწყო დიადი პირველი ხილვით. იგი ასევე ეზაუბრა პრეზიდენტ ნელსონს ჩვენს დროში. მე ვმოწმობ, რომ ღმერთი ძველად ესაუბრებოდა წინასწარმეტყველებს და აძლევდა მათ მცნებებს, რომლებიც მიიყვანდა მის შვილებს ბედნიერებისკენ ამ ცხოვრებაში და დიდებისკენ შემდეგში. ღმერთი კვლავაც აძლევს მცნებებს ჩვენ საყვარელ წინასწარმეტყველს დღეს. მაგალითები უამრავია. უფრო მეტად ოჯახზე ორიენტირებული, ეკლესიაზე დაყრდნობილი ბალანსის ახარების სწავლაში, შინა მასწავლებლისა და სტუმრად მოსული მასწავლებლის პროგრამების შეცვლა ზრუნველობით, სატაძრო წესჩვეულებებისა და პროცედურების კორექტირება და ახალი პროგრამა ბავშვებისათვის და ახალგაზრდებისთვის. მაგვირვებს მოსიყვარულე მამაზე ციერისა და მისი ძის იესო ქრისტეს სიკეთე და თანაგრძნობა, რომელმაც აღადგინა მხსნელის ეკლესია დედამიწაზე და მოიხმო წინასწარმეტყველი ჩვენს დროში. იესო ქრისტეს სახარების აღდგენა უპირისპირებს საშიშ დროს ჟამთა სისრულეს. ცნებების მორჩილება, რომელიც მიეცა ჩვენს წინასწარმეტყველს, გვეხმარება არა მხოლოდ მოწინააღმდეგის გავლენისა და ტყუილის თავიდანაცილებაში, არამედ არის ხანგრძლივი სიხარულისა და ბედნიერების მომტანი. ეს ღვთიური ფორმულა საკმაოდ მარტივია. სიმართლეს, ანუ ცნებებისადმი მორჩილებას მოაქვს კურთხევები. კურთხევებს ბედნიერება, ანუ სიხარული. თუმცა ისევე როგორც მოწინააღმდეგემ სცადა მოსეს მოტყუება, იგი თქვენს მოტყუებასაც ცდილობს. იგი ყოველთვის თავს გვაჩვენებდა იმად, რაც არ იყო. იგი ყოველთვის ცდილობს დამალოს, ვინ არის სინამდვილეში. იგი გარწმუნეთ, რომ მორჩილება თქვენს ცხოვრებას გაასაცოდავებს და ბედნიერებას მოგპარავთ. რომელიმე მისი ხრიკები გახსენდებათ, მაგალითად, იგი სასმელისა და აკრძალული ნარკოტიკების მავნებლობას აკლებს მნიშვნელობას და გარწმუნებთ, რომ მოაქვს სიამოვნება. იგი თავზე გვახვევს სხვადასხვა ნეგატივს სოციმედიიდან, დამაკნინებელი შედარებებისა და იდეალიზირებული რეალობის ჩათვლით. ამის გარდა იგი ინტერნეტში არსებულ სხვა დამანგრეველი შინაარსის მასალებს შენიღბულად გვაწვდის. პორნოგრაფიის, სხვებზე აშკარა ძალადობის და დეზინფორმაციის გავრცელების სახით, რათა ჩვენს გონებასა და გულებში ეჭვი და შიში დათესოს. იგი ცფიერად ჩურჩულებს, მომყევი და იქნები ბედნიერი. ამდენი საუკუნის წინ მორმონის წიგნის წინასწარმეტყველის მიერ დაწერილი სიტყვები განსაკუთრებით ერგება ჩვენს დროს. სიბოროტე არასდროს არ ყოფილა ბედნიერება. მოდით ამოვიცნოთ სატანას ტყუილები იმ სახით, რა სახითაც წარმოდგენილია ისინი. და განუდგეთ მის ტყუილებს და განჭრიტოთ ისინი და იმის გავლენა, ვისაც ჩვენი სულების განადგურება და ამჟამინდელი და მომავლის სიხარულის წართმევა სურს. ჩემო ძვირფასო დებოდაწმებო, ერთგულად და ფხიზლად გავაგრძელოთ, რადგან ეს არის ჭეშმარიტების გარჩევის და უფლის მსახურების მეშვეობით უფლის ხმის გაგონების ერთადერთი გზა. რადგან სული ლაპარაკობს ჭეშმარიტებას და არ ცრუობს. ასე რომ ყოველივე ეს გვეცხადება უბრალოდ ჩვენი სულების გადასარჩენად. ღმერთი ასევე უცხადებდა ამას ძველი დროის წინასწარმეტყველებს. ჩვენ ყოვლის შემძლე ღმერთის წმინდანები ვართ, ისრაელის იმედი. შევდრგებით
უკან დავიხევთ ან თავს ავარიდებთ ბრძოლას? არა. ჩვენ ყოველთვის ერთგულნი ვიქნებით ღმერთის მცნებების, სულის, გულისა და ხელის. ყოველთვის ვიქნებით ერთგულნი ჭეშმარიტებაში. მე გიზიარებთ მოწმობას ისრაელის წმინდანის შესახებ. თავად იესო ქრისტეს სახელით. მე მოწმობ მის მუდმივ სიყვარულზე, ჭეშმარიტებასა და სიხარულზე, რაც გახდა შესაძლებელი მისი უსაზღვრო მარადიული მსხვერპლის გამო. თუ მის მცნებებს დავიცავთ, ჩვენ ყოველთვის სწორ გზაზე ვივლით და არ მოვტყუდებით. უფალ იესო ქრისტეს წმინდა სახელით. ამინ. ჩვენ მადლობას ვუხდით ტაბერნაკალურ გუნდს სატაძრო მოედნიდან ამ დილით მშვენიერი მუსიკის შესრულებისთვის. გუნდი გახსნის ამ შეკრებას ჰიმნით რწმენის ერთგულნი. ამ სესიის ბოლო გამომსვლელი იქნება ჩვენი საყვარელი წინასწარმეტყველი პრეზიდენტი რასელ ნელსონი. მისი გამოსვლის შემდეგ გუნდი დახურავს შეკრებას ჰიმნით ღვთიური სიყვარული. ლოცვას აღავლენს ახალგაზრდა ქალების გენერალური პრეზიდენტობის მეორე მრჩეველი და ბეკი კრეივენი.
ჩემო ძვირფასო დებო და ძმებო, მადლობას გიხდით იმისთვის, რომ ყველაფერს აკეთებთ საბურველის ორივე მხარეს ისრაელის შესაკრებად. ოჯახების გასაძლიერებლად და იმ ადამიანების ცხოვრების დასალოცად, ვინც გასაჭირში იმყოფება. მადლობას გიხდით იმისთვის, რომ იესო ქრისტეს ჭეშმარიტი მოწაფეების ცხოვრებით ცხოვრობთ. თქვენ იცით და სიყვარულით ემორჩილებით უფლის ორ დიდ მცნებას. გიყვარდეს ღმერთი და გიყვარდეს შენი მოყვასი. ბოლო 6 თვის განმავლობაში მე და დანელსონი შევხვდით ათასობით წმინდანს ჩვენი მოგზაურობისას ცენტრალურ და სამხრეთ ამერიკაში. წყნარი ოკეანის კუნძულებსა და შეერთებული შტატების სხვადასხვა ქალაქებში. მოგზაურობისას ვიმედოვნებთ, რომ თქვენი რწმენა ძლიერდება. ჩვენ კი ყოველთვის ბრუნდებით წევრებისა და მეგობრების მიერ გაძლიერებული ჩვენი რწმენით. მინდა გაგიზიაროთ სამი მნიშვნელოვანი მომენტი ჩვენ მიერ ბოლოს მიღებული გამოცდილებიდან. მაისში მე და დანელსონი უხუცეს გერით ვონგსა და სუზან გონგთან ერთად მოგზაურობდით წყნარი ოკეანის სამხრეთისკენ. როცა ახალ ზელანდიაში, ოკლენდში ვიყავით, ჩვენ პატივი გვერგო შევხედროდით ორ იმამს კრაისტჩერჩის მეჩეთებიდან ახალ ზელანდიაში. სადაც 2 თვით ადრე საშინელი ძალადობის აქტის შედეგად უდანაშაულო მლოცველები დახვრიტეს. ჩვენ ვუთანაგრძნეთ ამ სხვა რწმენის დებსა და ძმებს და გამოვხატეთ ერთობლივი ვალდებულება რელიგიურ თავისუფლებასთან დაკავშირებით. ჩვენ ასევე შევთავაზეთ მოხალისეთა დახმარება და მცირე ფინანსური დახმარებაც მათი მეჩეთების აღსადგენად. ჩვენი შეხვედრა ამ მუსლიმ ლიდერებთან ახსილი იყო ძმობის თბილი გამოხატვით. აგვისტოში უხუცეს ქვენტინ კუქსა და მერი კუკთან ერთად მე და დანელსონი შევხვდით ცალკეულ პირებს არგენტინაში, ბუენოს-აირესში. მრავალი მათგანი არ იყო ჩვენი მრწამსის, მაგრამ მათი ცხოვრება შეიცვალა უკანასკნელ დღეთა წმინდანთა ინვალიდის ეტლების მიღებით. ჩვენთვის შთამაგონებელი იყო მათი სიხარულით ახსავსე მადლიერება გადაადგილების საშუალების მიღების გამო. მესამე ძვირფასი გამოცდილება სულ რამდენიმე კვირის წინ ჰქონდა აქ, სოლთ ლეიქ სიტიში. იგი უკავშირდება წერილს, რომელიც მივიღე დაბადების დღეზე 14 წლის გოგონასგან. პირობით დავარქვათ მას მერი. მერიმ დაწერა ის, რაც ორივეს გვაკავშირებს. თქვენ გყავთ 10 შვილი. ჩვენ გვყავს 10 შვილი. თქვენ საუბრობთ მანდარინის დიალექტზე. 7 ბავშვი ჩვენს ოჯახში, ჩემი ჩათვლით, ჩინეთიდან იშვილეს. ასე რომ მანდარინი ჩვენი მშობლიური ენაა. თქვენ კარდიოქირურგი ხართ. ჩემს დას ჰქონდა 2 ოპერაცია ღია გულზე. თქვენ მოგწონთ 2 საათიანი საეკლესიო შეხვედრები. ჩვენც მოგწონს 2 საათიანი საეკლესიო შეხვედრები. თქვენ გაქვთ აბსოლუტური სმენა. ჩემს ძმას აქვს აბსოლუტური სმენა. იგი ჩემსავით ბრმაა. მერის სიტყვებმა გული ამეჩუღა. მან არა მხოლოდ თავისი დიდი სული მაჩვენა, არამედ მისი დედმამის თავდადებაც. უკანასკნელ დღეთა წმინდანები, ისევე როგორც იესო ქრისტეს სხვა მიმდევრები, ყოველთვის ეძებენ სხვების დახმარების, ამაღლებისა და სიყვარულის გზებს. ისინი, ვინც მზად არიან ეწოდოთ უფლის ხალხი და მზად არიან ატარონ ერთმანეთის ტვირთი, იგლოვონ მათთან ერთად, ვინც გლოვობს. ანუ გეშონ ისინი, რომლებსაც სჭირდებათ ნუგეში. ისინი ჭეშმარიტად ეძიებენ, იცხოვრონ პირველი და მეორე მცნების მიხედვით. როცა ჩვენ გვიყვარს ღმერთი მთელი გულით, იგი აბრუნებს ჩვენს გულებს სხვების
შეუძლებელი იქნებოდა დაგვეთვალა, რამდენ საათს ატარებენ დღეში უკანასკნელ დღეთა წმინდანთა მსახურებაში მთელს მსოფლიოში. მაგრამ შესაძლებელია დაითვალო ის სიკეთე, რომელსაც ეკლესია აკეთებს, როგორც ორგანიზაცია მამაკაცებისა და ქალების, ბიჭებისა და გოგოების დასალოცად. კონკრეტულად კი მათთვის, ვისაც დახმარება ესაჭიროება. ეკლესიის ჰუმანიტარული საქმე დაიწყო 1984 წელს. მაშინ დაიწყო ეკლესიაში მარხვა, რათა შეგროვილიყო თანხები აღმოსავლეთ აფრიკაში საშინელი გვალვის გამო დაზარალებული მოსახლეობისთვის. ეკლესიის წევრებმა შესწირეს $6,400,000 მხოლოდ იმ ერთ მარხვის დღეს. შემდეგ უხუცესი რასელ ბალარდი და ძმა გლენ პეისი გაგზავნეს ეთიოპიაში, რათა დაედგინათ ამ წმინდა ფონდის საუკეთესოდ გამოყენების გზები. ეს მცდელობა გახდა დასაწყისი იმისა, რაც დღეს ცნობილია როგორც უკანასკნელ დღეთა წმინდანთა საქველმოქმედო ფონდი. იმ დროიდან უკანასკნელ დღეთა წმინდანთა ფონდმა $2 მილიარდზე მეტი დახარჯა მთელ მსოფლიოში გაჭირვებულთა დასახმარებლად. ეს დახმარება მიდის ადამიანებთან მიუხედავად მრწამსის, ეროვნების, რასის, ორიენტაციის, სქესისა თუ პოლიტიკური მოსაზრებებისა. და ეს არ არის ყველაფერი. უფლის ეკლესიის გაჭირვებაში მყოფ წევრთა დასახმარებლად ჩვენ სიყვარულით ვიცავთ მარხვის კანონს. ჩვენ მშიმშილობთ, რათა დავეხმაროთ მშივრებს. ყოველთვის ერთი დღის განმავლობაში ჩვენ ვშიმშილობთ და საკვებზე დაზოგილ თანხას და იმაზე მეც ვწირავთ გასაჭირში მყოფთათვის. მე არასდროს არ დამავიწყდება ჩემი პირველი ჩასვლა დასავლეთ აფრიკაში 1986 წელს. წმინდანები ჩვენს შეკრებებზე მრავლად მოდიოდნენ. მატერიალურად მათ უმრავლესობას ძალიან ცოტა რამ ჰქონდათ, მაგრამ ისინი მეტწილად უმციკლო თეთრ ტანსაცმელში გამოწყობილნი მოდიოდნენ. მე ვკითხე პავლოს პრეზიდენტს, როგორ ახერხებდა იგი ასეთი უპოვარი წევრების პატრონობას. მან მიპასუხა, რომ მათი ეპისკოპოსები უკეთ იცნობდნენ თავიანთ ხალხს. თუ წევრები დღეში ორჯერ იკვებებოდნენ, მათ არ სჭირდებოდათ დახმარება. მაგრამ თუ ისინი დღეში ერთხელ იკვებებოდნენ, ან ამასაც ვერ ახერხებდნენ, ოჯახის დახმარებითაც კი. ეპისკოპოსები უზრუნველყოფდნენ კვებას მარხვის შემოწირულობიდან. შემდეგ მან ეს ნიშანდობლივი ფაქტი დაამატა. მათი მარხვის შემოწირულობები, როგორც წესი, აღემატებოდა ხარჯებს. ამ შემთხვევაში ზედმეტი თანხა იგზავნებოდა სხვა ადგილებში მათ დასახმარებლად, ვისი საჭიროებებიც მათ საჭიროებებს აღემატებოდა. ამ საოცარმა აფრიკელმა წმინდანებმა მასწავლეს მარხვის კანონის ძალისა და სულის შესახებ. ჩვენ როგორც ეკლესიის წევრები გვგრძნობთ სიახლოვეს ყველასთან, ვინც იტანჯება. ჩვენ ვართ რა ღვთის შვილები, ყველანი დაძმანი ვართ. ჩვენ ყურს ვუგდებთ ძველი აღთქმის რჩევას. ხელგაშლილი იყო შენი ძმის მიმართ, შენი ღარიბისა და შენი გლახაკის მიმართ. ჩვენ ასევე ვცდილობთ ვიცხოვროთ უფალ იესო ქრისტეს სწავლების მიხედვით. როგორც ეს ჩაწერილია მათე 25-ში. ვინაიდან მშიოდა და საჭმელი მომეცით, წყუროდა და მასვით, უცხო ვიყავი და მიმიღეთ. შიშველი ვიყავი და შემოსეთ, სნეული ვიყავი და მომინახულეთ, საპყრობილეში ვიყავი და მომაკითხეთ. რაც გაუკეთეთ ერთს ამ ჩემს უმცირეს ძმათაგანს, მე გამიკეთეთ. ნებამიბოძეთ მოვიყვანო სულ რამდენიმე მაგალითი იმისა, როგორ მიყვება ეკლესია ხსნელის სწავლებას. შიმშილობის აღმოსაფხრელად ეკლესია მთელს მსოფლიოში ამუშავებს ეპისკოპოსის 124 საწყობს. ამის ხარჯზე ყოველწლიურად დაახლოებით 400,000 შეკვეთა გაიცემა გასაჭირში მყოფ პირებზე.
იმ ადგილებში, სადაც არ არსებობს მსგავსი საწყობები, ეპისკოპოსები და მრევლის პრეზიდენტები მარხვის შემოწირულობის ფონდიდან იღებენ თანხას გაჭირვებული წევრების დასახმარებლად. თუმცა შიმშილობის პრობლემა იმდენად დიდია, რომ ეკლესიის საზღვრებს ცდება და მთელ მსოფლიოში იზრდება. გაერთიანებული ერების ბოლო ანგარიშის მიხედვით, 820 მილიონ ადამიანზე მეტი, ანუ ყოველი მეცხრე ადამიანი, დედამიწის ზურგზე სათანადოდ ვერ იკვებება. რა გამომაფხიზლებელი სტატისტიკაა. რაოდენ მადლიერნი ვართ თქვენი შემოწირულობებისთვის. თქვენი წრფელი გულუხობის წყალობით, მილიონობით ადამიანი მთელს მსოფლიოში მიიღებს საჭირო საკვებს, ტანსაცმელს, დროებით საცხოვრებელს, ეტლებს, წამალს, დასალევ წყალს და უამრავ სხვა დახმარებას. უამრავი დაავადება მთელ მსოფლიოში გამოწვეულია დაბინძურებული წყლის გამო. დღევანდელი მონაცემებით ეკლესიის ჰუმანიტარული ინიციატივით 76 ქვეყნის ასობით თემში დასალევი წყალი გაიყვანეს. ამის კარგი მაგალითია ლუპუტა, კონგოს დემოკრატიული რესპუბლიკა. ქალაქში, სადაც მოსახლეობა 100,000-ს აღემატება, არ იყო წყლის გაყვანილობა. მოქალაქეებს უწევდათ დიდი მანძილების გამოვლა უსაფრთხო წყაროდან წყლის ასაღებად. 18 მილის მოშორებით აღმოაჩინეს მთის წყარო, მაგრამ ქალაქის მცხოვრებლები იქ ვერ აღწევდნენ. როცა ჩვენმა ჰუმანიტარულმა მისიონერებმა შეიტყვეს ამის შესახებ, ისინი დაუკავშირდნენ ლუპუტას ხელმძღვანელებს. უზრუნველყვეს ისინი მასალებით და ასწავლეს, როგორ შეიყვანათ ქალაქში წყალი. ლუპუტას მცხოვრებლები 3 წლის განმავლობაში თხრიდნენ 1 მეტრის სიღრმის თხრილებს კლდისა და ჯუნგლების გავლით. ერთობლივი მუშაობის შედეგად დადგა ის ბედნიერი დღე, როცა სუფთა წყალი ყველასთვის ხელმისაწვდომი გახდა იმ სოფელში. ეკლესია ასევე ეხმარება დევნილებს. არიან ისინი სამოქალაქო ომის, ბუნების ძალისა თუ რელიგიური დევნის მსხვერპლნი. ამჟამად 70 მილიონ ადამიანზე მეტი განდევნილია საკუთარი საცხოვრებელი ადგილიდან. მხოლოდ 2018 წელს ეკლესიამ უზრუნველყო პირველი დახმარების ნაკრებებით დევნილები 56 ქვეყანაში. ამის გარდა ეკლესიის მრავალი წევრი მოხალისეს როლში ეხმარება დევნილებს თემში ინტეგრაციის პროცესში. მადლობას გიხდით ყოველ თქვენგანს, ვინც ეხმარებით მათ, ვინც ახალი სახლის მოწყობას ცდილობს. შეერთებულ შტატებში დეზერტ ინდასტრისთვის გულუხის შემოწირულობების ხარჯზე ყოველწლიურად მილიონობით ფუნტი ტანსაცმელი გროვდება. ადგილობრივი ეპისკოპოსები იყენებენ ამ წყაროს გაჭირვებული წევრებისთვის. თუმცა უდიდესი ნაწილი გადაეცემა საქველმოქმედო ორგანიზაციებს, რომლებიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით ანაწილებენ მას. გასულ წელს ეკლესიამ 35 ქვეყანაში 300,000 ადამიანზე მეტს გაუწია ოფთალმოლოგიური მომსახურება. ათასობით დედასა და ბავშვს ახალშობილთა მოვლის პროგრამა და 50,000-ზე მეტი ადამიანი უზრუნველყვეს ინვალიდის ედრით. ყველამ კარგად იცის, რომ ეკლესია ერთ-ერთი პირველია, ვინც ჩნდება ტრაგედიის ადგილებში. ქარიშხლის დაწყებამდე ეკლესიის ხელმძღვანელები და პერსონალი შესაბამის ადგილებში ადგენენ გეგმებს იმის თაობაზე, როგორ მიაწვდიან დაზარალებულებს საჭირო ნივთებს და მოხალისეების დახმარებას. მხოლოდ გასულ წელს ეკლესიამ მსოფლიო მასშტაბით განახორციელა 100-ზე მეტი პროექტი ქარიშხლისგან, ხანძრისგან, წყალდიდობისგან, მიწისძვრისგან და სხვა სტიქიური უბედურებებისგან დაზარალებული ადამიანებისთვის.
სადაც შესაძლებელია ჩვენი ეკლესიის დამხმარე ხელების მოხალისეები ყვითელ ჟილეტებში დიდ ჯგუფებად მობილიზებულნი არიან სტიქიის მსხვერპლთა დასახმარებლად. მრავალი თქვენგანის მსგავსი მსახურება მზრუნველობის არსს წარმოადგენს. ჩემო ძვირფასო დებო და ძმებო, ჩემი მიერ აღწერილი ღონისძიებები უკანასკნელ დღეთა წმინდანთა იესო ქრისტეს ეკლესიის ჰუმანიტარული ფრთის მხოლოდ მცირე ნაწილია. და თქვენ ხართ ისინი, ვინც ამას შესაძლებელს ხდით. გასაკვირი არ არის, რომ თქვენი სამაგალითო ცხოვრება, თქვენი დიდსულოვნება და დამხმარე ხელები მრავალი თემისა და სახელმწიფო ხელმძღვანელების ქების საგანი ხდება. მას შემდეგ, რაც ეკლესიის პრეზიდენტი გავხდი, გაოცებული ვარ რამდენმა პრეზიდენტმა, პრემიერ-მინისტრმა და ელჩმა გულწრფელად გადამიხადა მადლობა მათი ხალხისთვის ჩვენი ჰუმანიტარული დახმარების გამო. და მათ გამოხატეს მადლიერება იმ ძალისთვის, რომელსაც ჩვენი ერთგული წევრები შემატებენ მათ ქვეყანას, როგორც ერთგული, წვლილი შემომტანი მოქალაქეები. მე ასევე მიკვირდა, როცა მსოფლიო ლიდერები ეწეოდნენ პირველ პრეზიდენტობას და გამოხატავდნენ იმედს, რომ მათ მიწაზე დაარსდებოდა ეკლესია. რატომ? იმიტომ რომ მათ იციან, უკანასკნელ დღეთა წმინდანები დაეხმარებიან ძლიერი ოჯახებისა და თემების შექმნაში და გააუმჯობესებენ ადამიანების ცხოვრებას იქ, სადაც ისინი იმყოფებიან. რასაც არ უნდა ვეძახდეთ სახლს, ეკლესიის წევრებს მხურვალე გრძნობა აქვთ ღმერთის მამობისა და ადამიანების ძმობის მიმართ. ასე რომ ჩვენი ყველაზე დიდი სიხარული მოდის, როცა ვეხმარებით ჩვენს დებსა და ძმებს, სადაც არ უნდა ვცხოვრობდეთ ამ სამყაროში. სხვების დახმარება, შეგნებული ძალის ხმევა სხვების ზრუნვისთვის ისევე ან იმაზე მეტად, როგორც საკუთარ თავზე, არის ჩვენი სიხარული. ამას დავამატებდი. განსაკუთრებით მაშინ, როცა ეს ჩვენთვის არც თუ ისე მოსახერხებელია, ან საჭიროებს ჩვენი კომფორტის ზონიდან გამოსვლას. ამ მეორე დიდი მცნების მიხედვით ცხოვრება არის გასაღები, რათა გახდე იესო ქრისტეს ჭეშმარიტი მოწაფე. ჩემო ძვირფასო დებო და ძმებო, თქვენ ხართ ცოცხალი მაგალითი ნაყოფისა, რომელიც მოჰყვება იესო ქრისტეს სწავლების მიხედვით ცხოვრებას. მადლობას გიხდით. მიყვარხართ. მე ვიცი, რომ ღმერთი ცოცხალია. იესო არის ქრისტე. მისი ეკლესია აღდგენილი იქნა ამ უკანასკნელ დღეებში თავისი ღვთიური დანიშნულების შესასრულებლად. მე ამას მოწმობ იესო ქრისტეს სახელით. ამინ.
Our dear Father in heaven, we love thee and thy Son, Jesus Christ. And we are so grateful for the outpouring of thy Spirit and thy love, which we felt during this session of conference. We are grateful for living prophets and for their guidance and direction that they give to us in this, thy Son's church. We ask thee that thou will help us in our efforts to seek and act upon personal revelation as we minister and to serve our brothers and sisters around the world. We ask thee that thou will help us as we continue to strive to become more like thy Son and our Savior Jesus Christ. And this is our sincere and earnest prayer in the name of thy Son, Jesus Christ. Amen. ეს გახლავთ უკანასკნელ დღეთა წმინდანთა იესო ქრისტეს ეკლესიის 199 ყოველწლიური გენერალური კონფერენცია. გამომსვლელები შეირჩა ეკლესიის მთავარი ხელმძღვანელებისა და მაღალი წოდების პირებისგან. მუსიკას ამ სესიისთვის უზრუნველყოფდა ტაბერნაკალური გუნდი ტაძრის მოედნიდან. საჯარო მაუწყებლობას უზრუნველყოფდა Bonneville Distribution-ი. წერილობითი თანხმობის გარეშე აკრძალულია ამ მასალების ვიდეოს, ტექსტის ან სხვა სახით გამოყენება.